ისიც უნდა ითქვას, რომ ღელვა იახტას ატორტმანებდა. მძარცველები პროცედურას ამთავრებდნენ. ტყვიამფრქვევმა დაიკაკანა. ეს იმდენად მოულოდნელი იყო, რომ ყველა დაიბნა, მეთაურმაც, ჩხეკავმაც და თვით გოშხოთელმაც ბაქანზე ამავალ კარს მიაპყრეს თვალი. ისევ სიჩუმე ჩამოვარდა და ყველა თავის საქმეს მიუბრუნდა. ჩხეკავმა ჩხეკა განაგრძო. მეთაურმა თვალთვალი განაახლა. რეზომ ფიქრი და ტყვიამფრქვევმა კვლავ დაიკაკანა. მეთაურმა პირი იბრუნა, კიბისკენ დაიძრა. ჩხეკავმა თავის უფროს წამი თვალი გააყოლა. გოშხოთელმა რევოლვერი გახო. ფეხს გამოჰკრა. მეთაურს ნაგანი დაუვარდა, შემოტრიალდა და იატაკზე დაენარცხა. ჩხეკავმა რევოლვერისკენ წაიღო ხელი. რუკი ვერხ მირზავიც! შეუყვირა რეზომ. ჭერს ორი ტყვია მიახალა. ჩხეკავს ეცა, იარაღი ახარა და მშვიდად უთხრა. ტიბე სკაზანა, სვინია რუკი! მეთაურის ნაგანმა რატომღაც ეხლაღა ჩამოიარა კიბე, რახარუხი და ბოლო საფეხურს დააცივდა. ჩხეკავმა უხალისო დაიშვირა ხელები. სლედუინა ვერხ უბძანა რეზომ. კიბე აიარეს. ჩხეკავი ბაქანზე გავიდა, ხელები ჩამოუშვა. ციც, მოისმა გარედან. ვერხ რუკი! გამოდი რეზო, მე ვარ, გრიშა ვარ. გოშხოთელი ბაქანზე გავიდა, კატარხას გახედა. ტყვიამფრქვევთან გრიგოლი იდგა. წეკოს აბოლებდა. რეზომ ჩხეკავს პირქვე დამხობა უბძანა. კაიუტ კომპანიას ჩაძახა. ვინმე ამოვიდესო და რეზოს კითხა. მანდ როგორაა, ჰა? გმადლობთ, არა მიჭირს. რევოლვერების პატრონმა ქალმა წინდები ამოიტანა. პირქვე მწოლიარე ყაჩაღს ხელები საიმედოდ გაუკოჭა და დოინჯი შემოიყარა. რეზოს ვერაფერი გაიგო, მაინც როგორ აღმოჩნდა გრიგოლი ტყვიამფრქვევთან. იდგა, ფიქრობდა. ვერაფერს მიაგნო. ხელი ჩაიქნია და ჰკითხა. მაინც როგორა, ჰა? გრიგოლ ჩივაძე, ზღვაზე, რუსი მეზღვაურის ტანსაცმელს ხმარობდა. მეტყვიამფრქვევემ იგი პროფესიულ მატროსად ჩათვალა და როგორ ჩანს, მისგანავს არაფერს მოელოდა. დაქირავებულ ნეიტრალურ პირად მიიჩნია. გრიგოლი მომხდურთან კონტაქტს ეძებდა. გადაელაპარაკა და პასუხიც მიიღო. მერე მემტყვიამფრქვევემ წეკო გააბოლა. გრიგოლმა მომაწევინეო, გამითავდაო. ბანაობს, აცნობა გრიგოლმა და წყალში ჩაიხედა. კატარღაზე რაც საწვავი აღმოჩნდა, იახტაზე გადმოიტანეს. ძრავშიც კი არაფერი ჩაუტოვებიათ. ხელფეხ გაკოჭილი მეკობრე გადასვეს, ტყვიამფრქვევის საკეტი ზღვაში ჩაუშვეს და გზას გაუდგნენ. კაიუტ კომპანიაში ბატონი ლადო ალექსი მესხიშვილი ნაძარცვის დაბრუნება შეუდგა. ამას იგი ბრძნულად აკეთებდა, აიღებდა ხელში ვთქვათ რაიმე სამკაულს, მაღლა ასწევდა, ყველას დაანახებდა, ვინმე იტყოდა ჩემიაო. ბატონი ლადო ცოტა ხანს დააყოვნებდა და თუ სხვა პრეტენდენტი არავინ გამოჩნდებოდა, პატრონს უბრუნებდა. 5 დღე-ღამის მანძილზე 10 ზღვა მიახტა. 3 დღე შტორმი იყო. იახტა ნაფოტებად რომ არ დაიშალა, ასე ღმერთმა ინება. ბათუმში ვახშმად ისხდნენ. გრიგოლმა თქვა, იმ მამაძაღლისთვის ხელფეხი უნდა შემეხსნა, ვინ იცის რა დაემართაო. კატარღაზე დატოვებულ მეკობრეს გულისხმობდა. ბატონმა ლადო ალექსი მესხიშვილმა თბილის თებერვლის ბოლოს ჩამოაღწია. მაინც და მაინც ჯანმრთელი არასოდეს ყოფილა. მოსკოვიდან ოდესის მისადგომებამდე განცდებით აღსავსე უძნელესმა მგზავრობამ მისი ჯანმრთელობა საფუძვლიანად შეარყია. ამას ოდესიდან ბათუმამდე ცურვის დიდი განსაცდელი დაერთო და იმავე 1920 წლის ნოემბერში აღესულა დიდი მსახიობი და თეატრალური მოღვაწე, ქართველთა ეროვნული სიამაყე, ლადო ალექსი მესხიშვილი. ათელი მის მარადის სიცოცხლეს. ამინ. გორამ კვალი 2 დღის წინ დაკარგა. თოვლი მოვიდა. ფეხის ნადგამი აღარ ჩანდა. ინმათლა თუ არა კარავი აიღო. წაფრად უნდა, ინტუიციით მიდიოდა, მაგრამ წინასწარ დასახული გეზით. მალე ქოხი დაინახა. ჰალუცინაცია ეგონა, მოზრდილი იყო ფერდობზე წამოჭიმული. თავბრუ დაეხლა, ხეს მიეყუდა, სული მოითქვა, ცოტა კიდევ გაიარა, ბექობი იპოვნა, კოლა დააბინავა. თვალთვალისთვის მოხერხებულ ადგილზე მოიკალათა. წვივები ისე უბჟუოდა. ამას გორა გულის გასამაგრებლად კუნთების განტვირთვის პროცესს უწოდებდა. ცა მოკრიალებული იყო. სექსტანტი მოიმარჯვა.
ადგილმდებარეობის გაგნებას შეუდგა. რუკისა და გრძედგანეთის თანახმად ეს ფილიპოვების მიერ რუკაზე აღნიშნული მეორე, ანუ 6 ვაზნიანი ქოხი უნდა ყოფილიყო. რახან ღუმელი ენთო, მონადირე ქოხში იყო, გორა მის წასვლას უნდა დალოდებოდა. კვამლი როგორც იყო, ჩაცხრა, გორას იმედი მოეცა, გამოვა სანადიროდ გასწევსო, მაგრამ კვამლი ისევ ამოგურგურდა. გადაიფიქრა, აღარ მიდის. ეგ თუ წამსვლელია, რატომღა შეუკეთა? დილამდე აღარ საწავა, აქ უნდა გავათენო. ლოდინი გორავ, რამდენი ხანიც უნდა დაგჭირდეს. მოიცა, შემეშალა რამე. მე რამდენი დღეა რაც მოვდივარ, დასწყვილოს ღმერთმა, გონება აღარ მემორჩილება, კალენდარი უბეში უნდა მქონდეს. 3 იანვარია, წამოსვლიდან 70 დღეა, რამდენი ვიარე? ეს ქოხია, წყალი არ გაუვა. ჯანი აღარ მომდევს, დღეში საშუალოდ 5 კილომეტრზე მეც ვეღარ ვივლი. მარტის ნახევარში ხაბიბულას ქოხში უნდა ვიყო. რა მრჩება? 73 დღე, აბა თუ არ გავხდი, ხაბიბულას თავის საბოსტნე ქოხში ვინმე დააბამს, თუ როგორა? სიტყვა, მარტის ნახევარში. გორა მყუდროთ მოეწყო, ძილი მოერია, მიიძინა. როცა გამოიღვიძა, საკვამური ისევ გოლავდა. შემცივნია, კი არ შემაბრუნოს. მაღალი სიცხე მქონდა, შეზღუდულმა ულუფამაც თავის იქმნა. ბოლო დროს აზრიც მეფანტება, დაუძლურების ბრალია, კედრის მარცვლის საძოვარზე რომ ვიდექი თოფის ხმა ხომ გავიგონეთ. ის მონადირია, მერე უფრო შორიდანაც ისმოდა კანტიკუნდად, ციყვის გუნდი თუ მისდევდა. ზოოლოგიაში ხარვეზები მაქვს. საიდანღაც ვიცი ციყვებმა გუნდებად იციან კედრის უხმოსავლიანი ადგილებისკენ მოგზაურობაო. აი, მოლოდეჩნოს ციხეში ლუჩინსკი თავს ნადირობად ცოდნეთ რომ ასაღებდა, რამე წიგნი ექნებოდა წაკითხული, და ის რაღაცები იქიდან იცოდა. არაფერი მცოდნე არ იყო. აკი შემოგითვალეს ლოთობაში იხულიგნა მიუსაჯეს მან კრუხადუზით. ფრთხილად იყავიო. იქვე როგორ ვერ მივხვდი, რახან ვინმე ნადირობს, ახლო-მახლო ქოხიც უნდა ჰქონდეს. ასია თუ ისია ეს ქოხი ღმერთის მოგზალებული ძღვენია. როგორც ყოველთვის უკიდურეს გასაჭირში მორთმეული. იმ დიდი ზუთხისა არ იყოს. სხვაგან რამდენჯერ ვითევზავი, ერთი ღორჯოც კი არა მომიყვანე. გორამ ბორგალო, მოთმინება და ლოდინი. ქოხის პატრონი სანადიროთ რომ გავა, უნდა აუცილებლად შევნიშნო. გასაღებსაც შეინახავს, შეიძლება სულაც არ აღკეტავს. აქაურობაში ბოქლომი რაღაც საჭიროა. ძველი ქოხია. დამპალი. ეს ჭოქრიტი 800 გრამს იწონის. გადაგდება მინდოდა, რა სავალდებულოა მიშა ფილიპოვ. ამ ხელა ტაიგაში თუ ქოხისადმეა, ყველას სოდნოდა. შევალ, მან თუ ეჭველად იქნება პური ან ფქვილი. გამოვაცხობ, გორავ, ესავარო, შიმშილში საჭმელზე ლაპარაკი და თუნდაც ფიქრი შეიძლება. გახსოვს ორთაჭალის გამანაწილებელ ციხეში, 450 დამშეული პატიმარი ერთ საკანში. მესამედი, ალიმენტარული დისტროფიკი, იატაკზე რკინის რიგი და საკნის მამასახლისი, ჟორა იშხნელი. მოკრავდა ყურ საჭმელზე ლაპარაკს, წამოუხდებოდა კეტით. ხმა გაიკმიდეთო, მერე რა? ხმით აღარავინ ლაპარაკობდა, მაგრამ ფიქრად მაინც პური ჰქონდათ. პური. ამაო იყო ჟორას მოღვაწეობა. საცოდავი მიხა მარსაგიშვილი, შინაგან ციხეში გამოძიების დამთავრების შემდეგ მის ნათესავებს პროდუქტების გადმოცემის უფლება დართეს. მამის ძმამ, დარბაისელმა მოხუცმა არსენ მარსაგიშვილმა ამანათი შემოუგზავნა. მიხამ პურის მაჭერს ხელი მოუჭირა, ლამის წვენი გაადინა და ბოღმითას თქვა, შენი ფასი არ ვიცოდიო. ხების გულზე ედო დასკეროდა. არის შეურაცხყოფა სიტყვით, ჟესტით, საქციელი წამებით და არის ყველაზე დახვეწილი, ყველაზე ცინიკური შეურაცხყოფა შიმშილით. ნეტარ არს, ვისაც ეს არ გამოუცდია. ჭაბუკი ვიყავი, პურის ფასზე, ამაღად ამაფიქრა. მიხა მარსაგიშვილის ნათქვამა, კიდევ გაქვს იმდენი სულიერი ძალა, რომ პურის ხსენებისას ადამიანზე ფიქრი შეგიძლია. პურს გამოვაცხობ, სულ ცოტას, ასე 50 გრამს. ამას 25-30 გრამი ფქვილი დასჭირდება. პარტონი ვერაფერს შეამჩნევს, არა, ფაფას მოვხარშავ. კბილები არ მივარგა, ბევრი არ შეიძლება ცოტა შევჭამ. მეორე ისა, რომ ამ კაცს ჩემთვის არაფერი დაუშავებია რას ვერჩი, არა და თუ მომიხელთა რას იზამს, მომკლავს და იტყვის თავდაცვის ფარგლებში მოქმედებდიო, თუ ნადირობას თავს მიანებებს,
რა ვიცი რამდენ ასეულ კილომეტრს თხუბქვეშ მატარებს, რომ სადაც ჯერ არს ჩამაბაროს. მარბენლები ადგილობრივ მოსახლეობას ზულს. სამხრეთში ეგრე. ამათ მარბენლებისა არა იციან რა. აქ მარბენალს რა უნდა. სიმართლე მოსახლეობის მხარეზეა. ზოგს აუხირებია ყოველ დაჭერილ და ჩაბარებულ გაქცეულში ხელისუფლება ორ ფუთფილსა და რაღაცამდენხაც სპირტს იძლებაო. ერთი რომ ეგ რევოლუციამდე და რევოლუციის შემდეგ ოციანი წლების მიწურულამდე იყო. მეორე ის რომ გასამრჯელოს რაოდენობრივი მხარე ეჭვს იწვევს. ჩეკისტების ხელისუფლება ასეთ სიმდიდრეს გაიმეტებს. მარბენლების ბრალია. ბაცაცების, მოძალადეების, მძარცველებისა და მკვლელების რეპუტაცია აქვთ და არც თუ უსაფუძვლოდ. ისეთი მაგალითიც ვიცი. ადგილობრივს მარბენალი მიუღია, დაუპურებია, ერთხან შეუნახავს კიდეც. მერე გაქცეული სხვაგან დაუჭერიათ. შემნახავი გაუთქვამს და არც მეტი არც ნაკლები შემნახავს 25 წელი. კარგი, გეყო, კიდე რა უნდა გააკეთო? წყალს გავაცხელებ, ვიბანავებ, აგერ მშვენიერი ციმბირული აბანო. 2-3 კოლოფი ასანთით საჭიროა. ზოგი რამ სხვაც მერე დადგინდება. მონადირეს დიდი არაფერი ზიანი მოუვა. ისი არ მოვიქცევი რომ საგრძნობლად ვაზარავ. თვითონ ვინმე მონადირე იყო. შეექცა ცოტაოდეს და წავიდა. ქოხის პატრონი სულ ერთია ყველაფერს მიხვდება და მიტილენიჩი თავის რუკაზე ახალ დროშკას დაარჭობს. ეს ვიღაა? ორნი ყოფილან, კაცო? ფერდო იყო კაცმა ამოიარა, დღეს გამოსცდა. ველობზე გამოვიდა. ქოხს გახედა, დიდხანს უყურა, ისევ დღეში შებრუნდა. დიდხეს ამოეფარა და ქოხს თვალთვალი დაუწყო. გორამ ჭოგრიტი მოიმარჯვა. ისეთი არაფერი, თოფი, პატრონტაში აბგა, ნანადირები და გაფაციცებული დაძაბული იერი. რატომ დაიმალა? დაიმალაო, შენ იფიქრე, კაცი, რაზე უნდა ნადირობდეს? კაცო, რაზეც უნდა იმაზე ინადიროს, ციყვზე თუ არ ვცდები. 15 მარტამდე შეიძლება, ჩემის თანებზე ყოველთვის. შენ ეგას თქვიდა. არა, რატომ დაიმალა? კვამლი დაინახა და იმიტომ, ესე იგი მაგის აზრით ქოხში არავინ უნდა იყოს. მაშინ ქოხი ამისია და შიგვიღა არის. თუ ქოხი სხვისია და ეს მოსული კაცი ერთი მშვიდობიანი მონადირეა, ქოხის პატრონს რა მიზეზით უნდა დაემალოს? ჩემზე ნადირობს? მიტილენიჩ, მე რომ მე 80 მერიდიანს მოვყვები, შენ საიდან იცი? სუფთა კოდელი ნინო ხარ თუ? ნახე, თოფი გადახსნა. ვაზნებს ასვლის. ალბათ ჟაკნები ჩადო. აქ საქმე სხვანაირად არის, გორავ, წამოვიდა. გორა კარგარეთლის დასაჭერად მოდის? როგორ გეკადრებათ, ბატონებო? ჩავსულიყავი რა ვქნა? იდიოტი. ბავშვობაში არ გასწავლეს, ცოლქმრის საქმეში, ნუ ჩაერევიო. მოსული როგორც გორა მიფიქრა, სწორედ ისე მოიქცა. დაადო თავი და ქოხში დაუზვერავად, მაგრამ თოფშემართული შევიდა. რამდენიმე წამით და თოფის გავარდნა მოისმა. ამას უმალვე მეორე გასროლაც მოყვა. გორა ადგილს მოსხდა, ფერდო ჩაირბინა, ქოხს ერთადერთი პატარა სარკმელი ჰქონდა, იქიდან მიპარვა დააპირა, მაგრამ ისევ თავბრუ დაეხვა და უნებლიე თოვლზე დაეშვა. როცა თავბრუსხვევამ გაუარა, სარკმელთან მიხოხდა და გაინაბა. სინათლე ქოხში მხოლოდ ამ პატარა სარკმლიდან შედიოდა. გორა მიფიქრა, რომ შევიხედო, იქაურობას დავაბნელებ, შიგ მყოფი უეჭველად გამოიხედავს. განაბული იწვა, ვითარებაში გარკვევა ცდილობდა. თითქმის გადასყვიდა, მაინც შევიხედაო, მაგრამ ამ დროს კარმა დაიჭრიალა და ხმა აღარაფრისა ისმოდა. ეტყობა კაცი ზღურბთან იდგა. სიჩუმე დიდხანს არ გაგრძელებულა, ფეხის ხმამ მოაწია. კაცი ქოხს სცილდებოდა. გორა კუთხემდე მიხოხდა. მიმავალს თვალი გააყოლა, მიდიოდა წერაქვიდან იჩაბი მიჰქონდა. მხარზე თოფი ეკიდა. 20 ნაბიჯი გაიარა, დადგა, არემარეს კახეთ გამოხედა. თოფი ძირს დასდო და მიწის თხრას შეუდგა. გორამ უკან დაიხია. წამოდგა, სარკმელში შეიხედა და შეკრთა. ღია კარიდან სინათლეს სცემდა. იატაკზე შიშველი გვამიეგდო. პირქვე ემხო. ცხვირპირი სისხლის გუბეში ჰქონდა. გორამ ქოხს ზურგიდან შემოუვარა. შეშის თაკარა იყო. ჩაჯდა შეშებს შუა, ღრიჭო მონახა, კაცი იქიდან დაუწყო ჭოგრიტი თვალთვალი. სთხრიდა,
ქარი დროდადრო ქოხის ღია კარს აჯახუნებდა. კაცი ყოველ დაჯახუნებაზე ჩერდებოდა, ქოხსა და არემარეს ათვალიერებდა. ამან მოკლა ცხადია. მოსული მონადირეა მოკლული. ეს ქოხში იყო, ვინ არის? ხედავ, თავბრუ აღარ დაგეხვა. ნერვები მაქვს დაძაბული. ორგანიზმის წინააღმდეგობის უნარმა იმატა. ჯარისკაცი ხანდახან რამდენიმე დღემდე წელამდე წყალში დგას და სურთოც კი არ ემართება. შინ ორქარმა იქნება ფილტვის ანთებას კი შეყაროს. ეგრეა. ბიჭო, ქოხში თოფია, ორი გასროლა იყო, თოფი ამასაც ჰქონდა. არა, მაინც რამხელა ტუტუცი ვარ. მოიცა კაცო, რა დროს სინანული და საყვედურებია. შევიპარები და რომ შემოვა ხელები მაღლა. არ ვარგა, შესვლისას თუ დამინახა, მესვრის. თქვათ ვერ მომარტყა. შევასწარი. ის მეორე თოფი დაცლილი რომ აღმოჩნდეს? სანამ ვაზნებს ვიპოვნი გავტენი, ეს მოირბენს. მესვრის და როგორც ჩანს, არ დამაცდენს. ქოხის პატრონი ხომ ერთადერთი გასროლით მოკლა. ეხლა დაუშვათ ეგ უფრო ჭკვიანია, ვიდრე განხილულ შემთხვევაში ჩანს. მაშინ გაიქცევა, ჩამისაფრდება და რა თქმა უნდა გამაგორებს. სარკმელშიც ვერ შევეტევი, რომ ქოხში შეუმჩნევლად აღმოუჩნდე. ვაჰ! მაშაი, ასე ვიჯდეთ, მუთვალთვალო და გავუშვა? არა, რაღაც უნდა ვიყვნო. გორავ! დამშვიდდეთ? სამარეს სასჭრის, გვამის დამალვა სურს. თლაც სულელი ყოფილა. გამომძიებლები მოვლენ, აქაურობა შეისწავლიან და სამარეს ვერ იპოვნიან? მაგას ერთხანს დარჩენა უდევს გულში, სუსტი ნერვები აქვს, გვამთან ერთ სადგომში ყოფნას ვერ იტანს. ეგრეა. კარგი მონაცემებია, უვარგისი ნერვები და ამასთან სულელიც. ერთი-ორ დღეს რომ მოუდარაჯოთ, მოსასაქმებლად ხომ ივლის, თოფი მუდამ თან ექნება? ერთ-ორ დღესაო, 2 დღის მერე ერთიანად გამოფიტული ვიქნები, არა ეხლავე უნდა ვიყვნო რამე. მაშასე. შევესწარი საგანგებო ვითარებას, მოკლული ადამიანი და მკვლელიც სახეზეა. თავად მე აუცილებლად მჭირდება ეს ქოხი და იქ არსებული ზოგი რამ. მკვლელი დღეს თუ არა ხვალ მაინც წავა. წავა და ჩვენი საქმე განახდებულია, შეგვიძლია რამდენიმე დღე დავრჩეთ. დავისვენოთ, მოვწესრიგდეთ, ძალა აღვიდგინოთ. არ ვარგა. ერთი იმიტომ რომ ეს გარეწარი, რაც მე მჭირდება, საფიქრებელია ყველაფერს თან წაიღებს. მეორე ისა რომ წავიდეს და ახლა სხვა ვინმე მოჰკლას. ეგ ჰიპოთეზაა და არა საფუძვლიანი დასკვნა. ასია თუ ისე, მაგის ხელიდან გაშვება არ შეიძლება. აი სწორედ ეგ არის, რასაც შენში ავანტიურიზმს უწოდებენ. მერე რა, ცუდია? ო, კარგი, შენს ხასიათში კორექტივების შეტანა რამდენადმე დაგვიანებულია. ეხლა ვთქვათ ეს ნაძირალა ხელში ჩავიგდე და რა უნდა ვქნა მერე? მართლწესრიგის დამცველი უახლოესი დაწესებულება აქენა რამდენიმე ასეული კილომეტრის მანძილზეა. თუნდყური ძირში იყოს, მე მაგის იქ მიმყვანი ვარ? ამის დანახვა იქნება გაუხარტით კიდევაც, მაგრამ ჩემს იქ გამოცხადებაზე რომ თლად გადაირევიან, ეგ მამაძაღლი რამეს ხომ არ აგზნობს, ქოხისკენ რა მალიმალ და დაჟინებით იცკირება. ალბათ ეჭვობს, ცოცხალი ხომ არ გადამირჩა. კი არ გამოღვხდეს და მესროლოსო. განვაგზოთ, ჩვენ ამხანაგო. ადმინისტრაციულ ორგანოებთან რაიმე ხასიათის ურთიერთობა ხელს არ გვაძლევს, მაგრამ სახეზია მკვლელი და ასეთ შემთხვევაში სამოქმედო გეგმის დასახვა საჭირო. შეხედე მაგას, ღრმა დასთხრის, დავიჭირო? ლანდი ხავარ, მკვლელი ჩემთან შედარებით ბაყბაღადებია, ამას გარდა მე კაცი ხელფეხშექრული მჭირდება. ეს კი მხოლოდ მაშინ მოხერხდება, თუ გრძნობას ან მოძრაობის უნარს დავაკარგინებ. ასე? აქ მარგილი? ან მსგავსი რამ არაფერი არ არის? მკვლელმა ლაჯებამდე სიღრმის სორმო ამოიღო. თოფი გადაიკიდა. ქოხისკენ გამოსწია. გორამ ქოხს შემოუარა. სარკმელსა და კუთხეს შორის კედელს აეკრო. მკვლელი ზღურბზე ჩამოჯდა. გააბოლა. ადგა. ზღურბლი გადაიარა, კარმა დაიჭრიალა, თავისით მიიხურა. ერთხანს რაღაც ფაჩი-ფუჩი და ფეხის ხმა იყო, მერე კარი ოდნავ გაიღო. გორა მიხვდა, მკვლელი გვამს მოათრევდა. კარს უკანარით აწვებოდა, კიდევ გამოსწია. ცალი ფეხი თოლზე ჩამოსდგა, მაგრამ ფეხი ღია კარის ფრთას, გორას დასანახზე არ გათმოსცდენია. მკვლელმა გვამი კიდევ ერთხელ გამოსწია.
ახლა ტანი ისევ კარსიკით ჰქონდა, მაგრამ მარცხენა ფეხი უკვე ბარძაყის ნახევრამდე გამოჩნდა. გორამ ნაბიჯი წასდგა. კეტი მოიქნია, მუხლის სახსარში მთელი ძალით უწვდინა და სანამ კულელი დაკვირებას მოასწრებდა, ერთი დარტყმაც მარჯვენა მხარის ლავიწის ძვალზე გამოუვიდა. კულელმა თავის გადახრა მოასწრო. ყოველივე 3-4 წამში მოხდა. მხოლოდ ამის შემდეგ დაიღრიალა მკვლელმა, ზურგისკენ გადაქანდა, თოლზე ზღართანი მოადინა. გორა შეხედა და ისევ დაიღრიალა. ღმერთმა იცის, რისა იყო ეს ღრიალი, ტკიბილისა თუ მოულოდნელობის. გორა კედელზე მიყუდებულ თოფს მისვდა, კეტი მოისროლა, ბებუთით დაიძრო და მკვლელს თვალი თვალში სჭიდა. ახალგაზრდა კაცი იყო. სახელს უაზროდ იქნევდა და ნადირივით ღმოოდა. გორამ თოკი შეიხსნა. მკვლელის ხელფეხის გაკოჭვას შეუდგა. მკვლელი წინააღმდეგობას უწევდა, საღი ფეხითა და ხელით იგერიებდა, მაგრამ გორამ გადაგდებული კეტი მოიტანა, დაანახა და ხმადაბლა უთხრა. დაწმარდებით თუ ეგ ხელფეხიც მიგამტვრიო. მკვლელი იმ წამსვე დაცხრა. მხოლოდ ბრძვინავდა. გორამ გაკოჭა. ცხედარი გამოახოხა, მკვლელს გვერდით მიუწვინა. თავად ზღურბზე ჩამოჭდა, სული მოითქვა, ტყვეში ათვალიერა. მკვლელის თოფი წაიღო და ქოხში შევიდა. ორი კარგად გამოტენილი ზურგჩანთა დაინახა, ზედ სიყვის ტყავების შეკვრა იდო. დაიხარა, ჩანთები მოსინჯა. ერთ-ერთ ზონარის შეხსნა. ახლახან გამომცხვარი ხმიადი ამოიღო, მოტეხა პირში ჩაიდო და ღეჭვას მოყვა. იწვალა სანამ ლუკმა დაიფქვებოდა. კიდევ ჩამოატეხა, პირისკენ წაიღო და ისევ ჩანთაში ჩააბრუნა. გორამ თოფებს დაუწყო სინჯვა. ორივე დატენილი იყო. ვაზნები ამოიღო, ლულებს გახედა, ისევ გატენა, დაათვალიერა და გაფაციცდა. ერთ-ერთის კონტახზე 3 ჯვარი იყო ამოჭრილი. თოფი დასდო. ზღურბზე ჩამოჯდა ერთხანს, დაიგასა და ცის და სალიერს უყურა. მერე მკვლელს დააკვირდა. იქამდე უცქირა, სანამ თვალებს განზე გაატანინებდა. ვინ ახარ? ხმადაბლა ჰკითხა. ბარსუკი. შენ გორა ხარ? გორა ვარ, საიდან იცი? 2 თვის წინ ლაპარაკი იყო, წავიდაო. მარბენალი ხარ? არა. ამ 1 თვის წინ სამუშაოზე მივყავდით. ინვალიდების ბრიგადა. დინარეზე ყინული ჩატყდა, ბრიგადა თავის ბადრაგიან ძაღლებიანად ყინულ ქვეშ წავიდა. დაიღუპა. მე რაღაცნაირად გადავრჩი. შენზე ამბობდნენ, ბურგაში წავიდა და დაიღუპაო. აქ რანაირად აღმოჩნდი. იმდინარი შენაკაც სამოვყევი. 5 დღე ღამე ვიარე, გათოშილი ვიყავი და მშიერი. ქოხი ვნახე. იმ ქოხმა გადამარჩინა. და თოფი საიდანა გაქვს? ეგეც იხბალია. პირველ ქოხში ვაზნები ვნახე, სხვა რამეებიც წამოვიღე. მეორე ქოხი ვნახე, დიდი ხნის წინ მიტოვებული. შენაკადის ამოყოლებაზე, ერთმანეთისგან 50 ხანდახან 100 კილომეტრის დაშორებით, სხვა ქოხებიც არის. მოკლედ იმ მიტოვებულში ღამე გავათენე, წამოსვლის წინ იქაურობა გავჩხრიკე. ეგ თოფი ვიპოვნე. კარგი თოფია. კარის საპირის უკან იყო? გაუკვირდა ბარსუქს. კი. ქოხის კარზეც იყო 3 ჯვარი. იყო, კი. რა, ნამყოფი ხარ? გორა დადუმდა და კარგახნის შემდეგ კითხა. აქ რას დაწანწალებ? სამხრეთისკენ, ხელცარიელი წავიდე? აკუწულ-დაკუწული ვარ, ინვალიდი. შენ მარბენალი ხარ, იცი. სანამ სადმე ფეხს მოვიკიდებ, რამდენი ფულია საჭირო. ხელცარიელიო? ამ უკაცრიელში რისი მშოვნელი ხარ? ბეწვეულის. გორა დაფიქრდა. მერე უკან გადაიხარა, ფუთად შეკრულ ზურგჩანთებთან ერთად წასაღებ ციყვის ტყავებს თვალი შეავლო. კიდევ პატარა ხანს იფიქრა და მკვლელს თავზე წაადგა. ბარსუკი დაბნეულ თვალებს აცეცებდა. ვერ გაეგო, რას უპირებდნენ. გორამ ბებუთი გააშიშლა, ბარსუკის ჭხრეკას შეუდგა. ფენური ბებუთი ამოაცალა, ჯიბეები მოუსინჯა. უბიჯიბიდან პასპორტი, მონადირეთა კავშირის მოწმობა და რეწვის ნებართვაც ამოუღო. ყოველივე ეს პოლიეთილენის პარკში იდო. პარკს წვრილი რეზინი ჯვარედინად ჰქონდა შემოჭერილი. ცოტაოდენი ფულიც იყო, პასპორტი გადაშალა და ხმით წაიკითხა. ვასილიევი მიხაილ ივანოვიჩი. ესე იგი 54 წლისა. დასძინა, მოკლუს დააკვირდა და სთქვა. ეს კაცი გაცილებით ახალგაზრდაა, საბუთები სხვისია. სხვისის საბუთებით ცხოვრობდა? სახითაც სულ სხვა კაცია. იყუჩა და მკვახედ უბძანა. აბა გადაბრუნდი. რა გინდა ქაჯო, კატაჭამია, ჭაობის ტარტაროზო, რას მაწვალებ? გადაბრუნდი მეთქი. მკვლელი გადაბრუნდა. გორა ჩაცუცკდა. შავლის უკანა ჯიბე მოუსინჯა.
ახალი ნაპოვნი ისეთსავე პოლიეთილენის პარკში ჩადებული რეზინ შემოჭერილი საბუთების კიდევ ერთი შეკვრა იყო. ეს ამის საბუთებია, მოკლულზე დაათითა. ტარახნო სერგეი პეტროვიჩი. რამდენისა გამოდის? 46-ის. გორა ქოხში შებრუნდა. ღომელი გამოასუფთა. დაანთო, ჩანთები დაჩხრიკა, ფაფის კეთებას მიიღო ხელი. გორამ ფაფა მიირთვა. ჩეფერი მოიხარშა, სვენებ-სვენები დალია. ბარსუკმა ყვირილით ყურთას მენა წაიღო. შემცივდა, ქოხში შემიყვანეო. შემოათრია ხელფეხი შეუხსნა და უთხრა. გაიარ გამოიარე. ბარსუკი კვნესა-კვნესითა და ლანწვაგინები წამოიმართა, ცალფეხზე დადგა. მეორეთი ნაბეჯის გადადგმას სცადა. კვლავინდებურად აღრიალდა, ისევ იატაკზე დაჯდა. კათოშილი ზურგი ღუმელს მიაფიცხა. ეს რა მიქენი? ეხლა რა უნდა ვქნა, მოვლენ, მომკლავენ. ეგარ მექნა, არ დაგიჭერდნენ, შეგრჩებოდა? გორამ ისევ გაკოჭა ბარსუკი. ხელები ზურგს უკან შეუკრა. ჭერქვეშ მსხვილი ღოჯი ერჭვა. თოკის ბოლო იქ შეკვანძა. თოფები მხარზე გადაიდო და თავის ბარხანას მიაშურა. ცა მოკოფრული იყო. გორას თოვლის იმედი გაუჩნდა. მან ბარგი მოიტანა, მერე კოლა ჩამოიყვანა. ისიც ქოხში შეიყვანა. ღუმელს შეუკეთა და წამოწვა. ყური მიგდე. ცოტა ხნის შემდეგ უთხრა გორამ ბარსუკს. მე აქ რამდენიმე დღე ვიქნები. შენ საკმაოდ რო გაქვს, იფიქრე. ყველაფერი აწონ-დაწონე და გადაწყვეტით მითხარი. ჩემს ადგილას როგორ მოიქცეოდი. ნუ აჩქარდები, იფიქრე. გორამ მონადირე დაკრძალა. ქოხში მასალა მოიტანა. ჯვარი გამოთალა. თაროზე ფანერის ცარიელი ყუთი იდო. გვერდი მოაგლიჯა და ქიმიური ფანქრი დააწერა. ტარახნო სერგეი პეტროვიჩ, убит грабителем по кличке Барсук. და ჯვრის ვერტიკალურ ძელზე ლურსმნით მიაჭედა. ჯვარი წაიღო. სამარეზე დაარჭო. ქოხში შემობრუნდა და სარეცხის სამზადის მისდგა. ღამე მშვიდობიანად ჩაიარა. ეგ არის შუაღამე, გადასული იყო ბარსუკმა ღრიალი მურთო. ბორგავდა, თოკიდან აწყვეტას ლამობდა. მოვიდნენ, აქ არიან, ორივე უნდა დაგხოცონონ. სიზმარი ნახე. მართლა გაიგონე რამე თუ სიმულაციას აპირებ? კითხა გორამ. აქ არიან, გათენდება ორივეს დაგხოცავენ. არ მინდა, არ დაიშალა ბარსუკმა და ეს მონანდება თუ ფანდი რამდენიმეჯერ განმეორდა. იმათ უნდოდათ სიკვდილი. ამ ერთ თვეში სულ ცოტა ორი კაცი ყავს მოკლული. ბარსუკმა ხმა ჩაიწვიდა. გორამ კაიხანს ვერ დაიძიდა. ჯერ იმაზე ფიქრობდა, მოხერმა ხომ არაფერი იხიმანა, ხელფეხის სახსნის რაიმე ხერხს ხომ არ მიაგნო. მერე იმაზე, იქნება ტანი უგზნობს და მართლაც აქ სადმე დევარიაო. ახლა იმაზე, რაიმე გამოსავალი და საშუალება თუ არსებობს ამ კაკანათიდან თავის დაღწევისო. და ამ ფიქრებში ჩაეძინა. შემდგომმა ორმა დღეღამემ ისევ სამზადისში, დასვენებასა და ფიქრში გაიარა. ბარსუკი მაინც ყოველღამე ღრიალებდა, მოვიდნენ, უნდა მომკლანო. გორა უნებლიეთ წამოვარდებოდა ხოლმე და ყოველი წამოფორიაქება მძაფრ სტრესად უხილდა. რა სიქმს კაცი, მისივე სიტყვებით, ნებისყოფა ღირსებაა, შიში, თან დაყოლილი რეფლექსი. და იქნება საერთოდ ჩაეფუშა კიდეც. გზაზე დასადგომად გორას თითქმის ყველაფერი მზად ჰქონდა, თავსაც კარგად გრძნობდა. საუბრის დაწყებისთვის მომენტი შესაფერისად მიიჩნია და უთხრა. ხომ გკითხე, ამ ვითარებაში ჩემს ადგილზე, როგორ მოიქცეოდი მეთქი? ვილაპარაკოთ. და ვერსად გაექცევი. ისიც საფიქრებელი იყო, რომ ბარსუკი სულ ადვილად შეიძლებოდა ჭკუაზე გადამცდარიყო. ან თავი მოეგიჟიანებინა, რაც გორას ჩანაფიქრს სერიოზულ დაბრკოლებას შეუქმნიდა. ბარსუკს ეთყობა სათქმელი მოფიქრებული ჰქონდა. კაი რამე გითხრა. ცოცხალი თუ ვარ, მაგათ არიციან. შენ რომ წამოსული ხარ, ამდენ ხანში ყველა მონადირეს გააგებინეს, თელმა ტაიგა მიცის. მე კი არ მეძებენ, შენ გეძებენ. რაც გავაკეთე, შენი ჩადენილია და გეძებენ, გაიგე? თუ წახვალ და ცოცხალს დამტოვებ, ყველაფერზე ხელს დავიბან, ყველაფერს შენზე გავტეხავ. როგორ დაამტკიცებ, რომ შენი ბრალი არაფერშია? მაგათო პატრონო მკვდრები არ უყვართ. პატრონიც აქ ახარ. ერთი მკვდარიც რომ აგიკიდონ, დასახვრეტად საკმარისია და აგკიდებენ კიდევაც. გაიგე? გავიგე მაშ. აი ყური მიგდე, კაი რამე გითხრა. შენ დამპალი ინტელიგენტი ხარ.
სიდორ პალიკარპოვიჩი. თქვენ ისე გგონიათ უბრალო კაცებმა ფიქრი არ ვიცით. ყველაფერი მოფიქრებული მაქვს. ტყუილ უბრალოდ არ მიწანწალია. ტურისტი არა ვარ. ბლომად დეწვეული მაქვს. საჭმელიც იმდენია, ორივეს დიდხანს გვეყოფა და თოფებიც აქ არის. საჭმელი სამალავში მაქვს. ისეთი ადგილია ეშმაკი ვერ მიაგნებს. სამშვიდობოს გავიდეთ, ბეწვეულის მუშტარი ვიპოვნოთ, ნახევარში გაგიყო. წაიღე შენი წილი და ჩვენი გზა ვნახოთ. კაი სიტყვა? ძალიან. უკეთესი ძნელი სათქმელია. შენ რას თქვი სამალავი მაქვსო? მაქვს, ვერავინ ვერ მიაგნებს. ვერც მონადირეები? მონადირეებმა საიდან იციან, რომ სამალავი მაქვს? რაც ხორაგი და ბეწვეული ნახე, სულ მოიპარე, ან წაართვი მონადირეებმა, როგორი ფიქრონ? ყველაფერს თანატარებ? ბარსუკი დაფიქრდა და მიუგო. ვირაზე მეტია იქ არა ყოფილვარ. 9 დღეა, ვერ მიაგნებენ. მტკიცეს თქვა, მაგრამ ხმაში ყოყმანმა დაუშხერა. გორამ მცირეხანს იყუჩა და თავისთვის ჩაილაპარაკა. სამალავი ეგ კარგია, რაც გვიან მიაგნებენ, მით უფრო კარგი. და ბარსუქს მიუბრუნდა. ახლა მისმინე. სახელდობ შენ ბარსუქს მართლაც არავინ გეძებს. არ იციან რომ გადარჩი. ეგ არის კვალს მარტო ჩემსას კი არა, შენსასაც აიღებენ. ერთიც აღმოსავლეთიდან. ვისია? ვისიც უნდა იყოს. იარა თავისი საქმეები აკეთა და აქ მოვიდა? ესე იგი ის საქმეები სხვა მაკეთა და არა გორამ. აქედან გამომდინარე შენი ნამოქმედარის ჩემზე აკიდება, არც იმ შემთხვევაში მოხერხდება თუ ცოცხალი დაგტოვე და არც მაშინ თუ სიცოცხლის გამოგასალმე. ეხლა რაც ბეწვეულის სარეალიზაციო კამპანიას შეეხება. მე აგერ იმ გორაგზე ვიყავი ჩასაფრებული და ველოდი, მონადირე თავის საქმეზე როდის წავიდოდა. რომ შემოპარულიყავი და ცოტაოდენი რამ მეჭამა. სროლა გავიგონე, არც დავფიქრებულ ვარ და ჩამოვირბინე, რატომ? იმიტომ რომ კვლელობა მოხდა და როგორ მდგომარეობაშიც უნდა ვიყო, ჩემი საქმეში ჩაურევლობა არ იქნება. ეს ჩემი არსებობის პრინციპია. მინდა გკითხო, ყველთან შეამხანაგება ნაძარცვის გაყიდვით ფულის შოვნა და მერე უსინანულო ცხოვრება ხსენებულ პრინციპებს როგორ შეუთანხმო? მე გითხარი, მოისაზრე, ჩემს ადგილას როგორ მოიქცეოდი და მითხარი მეთქი. ამასთან ერთად გაგაფრთხილი ეშმაკობაზე და მოტყუებაზე არ გეფიქრა. შენ პეტერბურგის ბეწვეულის აუქციონზე კომპანიონად კი არ გჭირდები. ხორცად გინდივარ და უმჯობეს შემთხვევაში მოწყალების დად, მზარეულად და სახედრად. ასე ვთქვათ, შეთავსებით გამოყენებისთვის. მაშამ დამტრეულ და სახიცებულ კაცს მკურნალი, მზარეული და ტვირთის მზიდველი არ უნდა? უნდა და აგერა არიფიც. ეგაც არაფერი ვთქვათ, სამშვიდობოს მართლაც შევძელით გასვლა. გავიტანეთ შენი ნაძარცვი და მუშტარიც ვიპოვნეთ. გორა რაღაცი გჭირდება. ღამე მომეპარები, დანის გამოყენება ჩემზე უარესად არ გეცოდინება, უკეთესა თუ არა. შევირეშ მაკავ შენა. მაგის იმჭამელი ვარ. სიცრუის მთქმელის მთავარი დანაშაული სიცრუის თქმა კი არა, მსმენელის სიცრუით შეურაცხყოფაა. იმოდენა იდიოტი გგონი ვარ, ახლა ეგ ზღაპრები დავიჯერო. კარგი გმარა. ცაცია ხარ არა? მე, ცაცია ვარ მე რა, შემოუღრინა ბარსუკმა, არაფერი. კეტი რომ მოგიქნიე მარჯვენა მხარი და ხელი დაგიზიანდა და არა მარცხენა. ეგა ჩემი იღბლიანობაა. მე შენი საღიხები მჭირდება. ცაცია. ეხლა აი რა, 2-1 უნდა მოხდეს, ან დაჯდები და საკუთარი ხელი დასწერ ყველაფერს იმ ტრაგედიის შემდეგ, რაც ჩაიდინე. 5 დღის საკვებს დაგიტოვებ და წავალ. ან მოგკლავ, დაგმარხავ. თავად დავწერ ყველაფერს და ჩემს გზას დავადგები. აი რჩი. წერა-კითხვა და საქსოფონი არ მეხერხება. მკვახეთ მიუგო ბარსუკმა. ადის კამზე უბძანა გორამ. ბარსუკმა შეაფურთხა. ვერ მიაწვდინა. გორამ კეტი დასხო. ადი მეთქი. ბარსუკი გამოხოხდა, იწვალა იქნესა და ავიდა. გორამ მართლა იყო გაბრაზებული. მაგიდას მკლავი გადაუსვა. ზედ თუ კი რამ იყო ძირს გადაყარა. თაროდარვეული გადმოიყო მაგიდაზე დადო. პასტის კალამი მიუმარჯვა. დასწერე ამ ფრაზის გარდა. მე გითხარი წერა-კითხვა და კლარნეტი არ მეხერხება, გორამ გულიანად გაიცინა. შენ ეჟოვი და ბერია გაგიგონია. იმათი ბიჭების ხელში გამოვლილი კაცი ვარ. იქ მიღებული ცოდნა და გამოცდილება როდესმე ხომ უნდა გამოვიყენო. ჩვენ საქმეში პრიმიტიულ მილიციელის მიერ გამოგონილ ხერხებს არ იყენებენ. სოლიდური ხალხი ვარ და მაგალითად მაგცალ ფეხზე დაგაყენებ. იდგები სანამ წაიქცევი, კეთს დაგიშენ.
ისევ ატკები, მერე დასიებულ წვიებზე დაგახედებ და დასწერ. აი კიდევ ერთი ჰუმანური ხერხი, დაგამშევ, დავჯდები და შენს თვალს იმჭამ. ერთ კვირაზე მეც ვერავინ ვერ უძლებს. წერენ. უფრო დახვეწილია გაყინული კარცერი. ტექნიკური აღჭურვილობა გვაკლია, მაგრამ ბუნებრივ ყინვას გამოვიყენებთ. გაითოშები და დასწერ. თბილისის შინაგან ციხეში ექიმა შარი მომდო, კბილები გტკივაო. ჩამიყვანეს დამსვეს, ქათქათა წინსაფრით შემოსეს და გამომძიებელით შემობრუნდა. არტაშეს მიხაილოვიჩ თუ გრიგორიჩი მარქაროვი. ექიმმა გაზი მოიმარჯვა. საღი კბილების დაძრობა დამიწყო. რა თქმა უნდა, უნარკოზოდ. ამ კურნალობის დროს მაიორი მარქაროვი მიამიტად გადაჭარბებული ზრდილობით მეკითხებოდა. წინა ჩვენებებზე დასამატებელი ხომ არაფერი გაქვთ. ხედავ, თაროზე პატარა ჟანგიანი გაზიდებს. იმ ექიმის კვალიფიკაცია და გამოცდილება ვინ მომაოხრა, მაგრამ რაღაცას მაინც მოვახერხებ. საინტერესოა მაგათ თავისი კვალიფიკაციის ამაღლების ინსტიტუტი აქვს თუ არა. ამაზე არასოდეს დავფიქრებულ ვარ. ეკნებათ. თავარი კი ის არის, რომ თუ არ დასწერე და ამასთან ყველაფერი ისე ზუსტად როგორც ნამდვილად იყო, მაშინ სხვა გზა არ მაქვს, უნდა გაგასაღო. სამარე მზად გახლავთ. პაპაჩემა იაგორ კარგარეთელმა მასწავლა. დავმარხავი მკვდრები არ შეიძლებაო. გაგასაღებ, დაგმარხავ, დავწერად საჭიროა, დავტოვებ ამ მაგიდაზე და გზას გაუდგები. არ დავწერ. ბარსუქს ნერვები დაწყვეტაზე ჰქონდა. აბა ხოხვით სამარისკენ? უყვირა გორამ და კეტი დაუშინა. ბარსუკი გახოხდა, მაგრამ ეს იყო ინსტინქტური რეაქცია ტკივილზე და არა სიკვდილზე თანხმობა. ზღურბამდე კი მიხოხდა და დაიძახა. დავწერ. გორამ კეტი დაუშვა. საჭმელი 15 დღისა დამიტოვე და დავწერ. გადავიფიქრე, შენი ცოცხლა დატოვება არ შეიძლება. მიდი გახოხთი მეთქი, წყმარას თქვა გორამ და კეტი ისევ შემართა. დავწერ, აღარ დამარტყა. ამოიკნესა ბარსუკმა. გახოხდა, იწვალა, სკამზე ავიდა. დამაცადე სული მოვითქვა, აზრი მოვიკრიფო. დაწერე პირველი ფრაზა. ამ ფრაზის გარდა მთლიანად ყველაფერს ნებაყოფლობით ვწერ. ეხლა გაქცევის დღიდან დღემდე. გორას დამშვიდება სჭირდებოდა. ბოლთას მისდგა. ცოტა ხნის შემდეგ თავადაც წერა შეუდგა. რვეულის ერთი გვერდი შეავსო და ხელი მოაწერა. კერძის კეთებას მიიღო ხელი. რამდენიმე ხნის შემდეგ ბარსუკის ნაწერს დახედა. ბატიფეხური იყო და აბდაუბდა, მაგრამ მოუწონა. ყოჩაღ ბიჭო, შენ ისეთი კარგი სტილი გქონია, რომ საქსოფონზე დაკვრაც გეცოდინება. ამდენი ფიქრისა და ანალიზის შედეგად გორამ რაიმე ლოგიკური და საბუთებული დასკვნა იმაზე, თუ რა ხნის მანძილზე შეეძლო ქოხში დარჩენა, ვერ გამოიტანა. გორა სამზადის მორჩა და გაფაციცებულ ბარსუქს მიმართა. ჩემი ანგარიშით, შენი მდევარი ამ 10 დღის მანძილზე უნდა მოვიდეს. ჭკვიანი ხარ, საკვებით 15 დღისა რომ თხოვე. 5 დღისას გიტოვებ, სიკვდილის ღირსი ხარ, მაგრამ ყველის ცოდვას ვერ დავიდებ. თვალებში ვეღარავის შევხედავ. როგორც არის, აგერ თოფი. ერთ ვაზნას სარკვლიდან შემოგიგდებ. იქნება გამოგადგეს, კაცნი ვართ. ტროცკისტო, ფაშისტო, ჯალათო, ღრიალებდა ბარსუკი. დაბმულს ნუმტოვებ შენი. გორამ ბარხანა გარეთ გაიტანა. ქოხის კარი მკვიდრად ასჭედა, ზეთქაღალდი მიაკრა, ბოროტმოქმედი ქოხშია, აქვს თოფი და ერთი ვაზნა. მონადირი სამარესთან მივიდა. პოლიეთილენის პარკში საიმედოდ გახვეული მოკლულთა საბუთები. ბარსუკისა და საკუთარი ჩვენებები ჯვრის ძირას წინასწარ ამოღებულ ორმოში დაჰფლა. დევარმა კვალზე თუ იარა, მაგის ამალავს უეჭველად მიაგნებს და სწორედ იქ ჩაუსაფრდება. შიმშილი მოიყვანსო. თუ ბევრნი არიან, ზოგი იქ დარჩება, ზოგი კვალს გამოყრება. თითო კაცად დევნას ვერ გაბედავენ. სამოკუფრულია იქნება ინებოს ღმერთმა და უხვი ხანგრძლივი თოვლი მაჩუკოს. ვიაროთ კოლაჯან. კარი მეოთხე. ეს ასე მოხდა. გორა თოფის ხმა მოიყვანა გონს. თითქმის ყურიძირში ნასროლი თოფის ხმამ და იქვე მის სიახლოვეს ნიადაგზე დავარდნილი საკმაოდ მძიმე საგნის ყრუ ჯახანიც გაიგონა. თვალ მილულული იწვა. გონება ზანტად უბრუნდებოდა თავის მოვალეობას, ფიქს ვითარებაში გარკვევას. აზრის პირველმა ამოძრავებამ მოაგონა, რომ ამ ბორცვზე ამობობხდა. ფიჭვის ძირას დაჯდა, სული მოითქვა.
ზორტები შეიკრა, პირბადე გაიკეთა, ტარახნოს ხოხში რომ ბეწვის საძილე ტომარა შეიკერა, იმაში ჩაძვრა. ზურგით ხეს მიენდო. მეტი ვეღარაფერი გაიხსენა გარდა იმისა, რომ სულ ახლახანს სიზმრად ის ნეტარი ნახა, კიკეთის სახლის სარდაფში ფილაქანზე რომ იყო ჯაჭვით დაბმული, მწითური, ჟღალი, წვერ ულვაშით გაბანჯგლული, სამსხვერპლოდ რომ წაიყვანეს. მერე იმის ფიქს მიიღო აქ, როდის ამობობხდა. დღეს თუ რამდენიმე დღის წინ, ამასობაში გაქცეული კაცის ფეხისმა გაიგონა. თვალი გაახილა, გაყინულ ჭაობზე რაღაც ორფეხი მორბოდა. მოუქნელად. კოლბოხიდან კოლბოხზე ნადირევით მიხვდოდა, მაგრამ ქანს გამოცლილი თუ დაჭრილი ნადირევით გაიხანს ირბინა. შიმლიანს მისცა თავი და თვალს მიეფარა. მე ეს ორფეხი სიზმარშიც კი ვნახე, მოხარშულ კარტოფილს მაჭმევდა. წყალიც დამალევინა. მთელი სიცოცხლე. ის ვერ გამოვიცანი. მელას რაც ესიზმრებოდა, ის ელანდებოდაო, ანდაზა რომ არის, ნეტავი რას უნდა ნიშნავდეს მეთქი. რა უბრალო რამე ყოფილა. მაღალი სიცხე მქონდა, მენჯის სასებიც მткиოდა, ვეღარ ვიარე. ბობღვა იმიტომ მომიხდა. მაშეს მოლანდებები. თობს იქ რა უნდა, თითქოს ყველაფერი თავის ადგილზეა. ეს რა იყო, კაცო? ესა კარტოფილის ნაფსქვენია. წინა ხომ არ ჩამოცივდებოდა. ჰალუცინაცია გრძელდება? ეს სულიერი ან იეტია, ტყისათო თოვლის კაცი, ან გაველურებული ადამიანი. სული სად არის? აგერ იქა. აიქა გდია, თოფის სიახლოვეს. იქ კიდევ რაღაც გდია. აბა ვნახოთ ერთი ბიჭოს? ტკივილის გამომნელებია, ხედავ? მაგან ეგრე იცის, ისვენებ არ აქტივა მიდიხარ, აქ ტკივდება. რიგიანი ყავარჯნები უნდა გავიკეთო, მოხერხებული. იღლიები რომ აღარ დამიზიანოს. არავითარი იეტი და სხვა სისულელეები გაველურებული ადამიანია. საწოდავს, თავისი ცულიც აქ დავარდია. ერთი ფიორაღაა რა. რამდენი წელიწადი იხმარა, რომ პირი თითის დადებაღა შერჩენია. ჩემი ცული მიჰქონდა? როგორ ჩანს? სხვა არც არაფერი აინტერესებდა. თოფირისთვის აიღო. სულმა წაზრია თუ ცნობის მოყვარეობა. წაღება რომ ზდომოდა ვაზნებსაც წაიღებდა. აგერ ჩანთაში პოლიეთილენის პარკი. არც სანდროთ იყო მოსული, თორემ კარტოფილს რატომ აჭმევდა. დავიჯერო თავსაყრელი აქვს. ფიჩხიც მოუზიდია. ესე იგი გონსუნდოდა მოვეყვანე რა? ვერ მომიყვანა, გამოდის კი არ მძინებია უგონოდ ყოფილვარ. რამდენ ხანს? კარტოფილის ნაცვლი ბლომად არის და აგერ ცეცხლის კარგა ხანს ნთებია. ნაცარნაღვერდალი ბევრია. კიდევ კარგი მუმლი არ არის, თორემ ამ ხის ძირში, მიტელენიჩის გასახარად, ჩემი ჩონჩხიღა ეგდებოდა. ხა, მიტელენიჩ, ჯერჯერობით იղბალი ჩემსკენ არის. თოფი დაცლილია, ალბათ გაუვარდა. ხელები რომ მოვაფათურე ელდაეცა. აღვირდა, თავდაცვის ინსტინქტმა გააქცია. თუ ასია დაბრუნდება. ვინ არის? ოდესღაც გამოქცეული პატიმარი თუა. გორამ ნაცარი გაქეკა. დაღვერდალს დაუპატიჟებელი სტუმრის მოტანილი ფიჩხი დააშველა. იჯდა სტუმრის გამოჩენას ელოდა და უკვირდა, როგორ უნდა მშიებოდა, რომ გონტაგარკულს ყბები მემოძრავებინა და საკვები მეყლაპაო. კაცი იქიდანვე გამოჩნდა, საითაც თავს უშველა. გამოჩნდა, წამოვიდა და შორი ახლო დადგა. თავში შველი იყო ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, რადგან თავზე თმის ნასახი არ მოუჩანდა. სამაგიერო ცეცხლისფერი წვერულ ვაშის მხრივს საეჭვოა დუნიაზე ტოლი გამოსწებნოდა. მოხუც ტანს ბეწვეული უფარავდა, უკეთ ვთქვათ, ტყავები. მას ეს საქონელი უთუოდ ბლომად მოეპოვებოდა. ყველაფერი ახალთახალი ეცვა. ფეხს ამოსიც კი, მაგრამ უკანასკნელი მოდებისა არაფერი გაიგებოდა. ან ხელმარჯვეობა აკლდა და ისიც შესაძლებელია, რომ მისი ცხოვრების პირობებისთვის სწორედ ამ თარგზე გამოჭრილი ტანსაცმელი იყო საჭირო, თორემ იმ მოყვანილობის სამოსელს აბსტრაქციონისტი თუ ანტიკონფორმისტი მხატვრის ფანტაზიას ვერ შექმნიდა. იდგა და იყურებოდა. გორამ ხელით ანიშნა, მოდი ჩამოჯექიო. კაცმა გასაქცევად გაიწია, მოდი ჩამოჯექი, მეთქიც მაკაცები არა ვართ. კაცმა ისევ გაქცევა დააპირა, მაშინ გორა თოფს დასწუდა. მუქარით გაუმეორა იგივე, კაცმა ხელები მაღლა აიშვირა, გამოიქცა და ცეცხლს ხელებაწეული მიუჯდა. დაუში, ხელები არაფერს გერჩი, უთხრა გორამ და ანიშნა, რასაც მოითხოვდა. კაცი ისევ ისეიჯდა, ვითომც არაფერი გაეგონოს. ამას ენა აქვს დავიწყებული, თქვა გორამ და დასცინა.
ყრუმუნჯი კი არ იყოს, კაც რაღაც ბგერები აღმოხდა, ხელები დაუშვა. გორამ თავის დაქნებით მოუწონა საქციელი. ყური მიგდე. მოგიყვები აი შენ რომ გაქვს ისეთი თვალების ამბავს გეტყვი. მისმინე, არა, ჭკუიდან გადამწდარი ნახდათ არ ახარ. ვხედავ, ყურადღებით მისმენ და ცდილობ გაიგო. მაშ ასე. ბანაკი რომ რევოლუციის შემდგომ პირველსავე წლებში იქნა გამოგონილი კონტრაქტ კლასობრივ მტრებად მიჩნეულ ადამიანთა უხმაუროდ უჩუმრად განადგურების მიზნით ვიცით. ცხადი იყო ნორმალური ფიზიკური და სულიერი მონაცემების ადამიანები ცხოვრების იქაურ პირობებს ვერ აიტანდნენ და იხოცებოდნენ და საზოგადოება გაჯანსაღდებოდა. საფიქრებელია, ისიც იყო გათვალისწინებული, რომ ზოგი ადაპტაციის თანდაყოლილი מחვილი უნარის წყალობით ყოველნაირ ჯოჯოხეთს შეეგუებოდა. პატიმრობის ვადასაც დაამთავრებდა, მაგრამ საზოგადოებას მაინც სულიერად დეფორმირებულ ყოფილ ადამიანად უნდა მოვლენოდა. ურა დღეში ვარ, ლაპარაკიც კიმყვილის. გორამ ბორგალო, მოლაპარაკე კაცო. ის რომ სიცრუისა და უკიდურესი ცინიზმის ქვეყანაში ვცხოვრობდით, ყველასთვის ცხადი იყო, მაგრამ კომუნიზმის მშენებლებს ისიც ესმოდათ, რომ აქაური პირობებისა და ამაზრ ზენის სცენების შემხედვარი ადამიანი უეჭველად გაბოროტდებოდა. წყობილების მოსისხლე მტრად ჩამოყალიბდებოდა და თუ რომელიმე მათგანი ამ მიწიერ ჯოჯოხეთს ცოცხალი გადაურჩებოდა, პირველსავე ხელსაყრელ შემთხვევაში პასუხს მოსთხოვდა თავის მწამებლებს. ჩვენი გამოსწორების აუცილებლობას ეს გარემოებაც გადაჭრით მოითხოვდა. შურისძიების შიში ჰქონდათ. არა, რაც გინდას თქვი, ჩვენი სოციალიზმი იმ პერიოდის სხვა სოციალიზმებზე გაცილებით ჰუმანური იყო. სულიერ დეფორმაციას რა უშავს? ვითომ გარეთ ვინც ცხოვრობდა, ამას გადაურჩა, ვერ გადაურჩა. გამოდის, რომ ჩვენი სოციალიზმის პირობებში პატიმარი და არაპატიმარი თანაბარი უფლებებით სარგებლობდით. მაშინ, როდესაც სხვა, მაგალითად, გეორგიუ დეჟის რუმინული სოციალიზმის პირობებში პატიმარი კონტრა თუ კლასობრივი მტერი ორმაგ დეფორმაციას განიცდიდა. სულიერსაც და ხორციელსაც. უღურე, ამას არ ასჯერა. მისმინე. აი როგორ იყო და რა ხდებოდა. გეორგიუ დეჟი ბანაკების წინააღმდეგი გახდათ. პატიმარს თავისი ჭირი ეყოფა და მუშაობითაც მოუწყვით 20 წელიო. ამიტომ ჩემი სტანები ციხეებში ყავდა დამწყდეული. აბა 10 და 15 წელი საკანში ჯდომით გამოწვეული სულიერი დეფორმაციას თქვი შენ. მოხუცმა თავისი ტანისამოსის სიღრმეებში ჩახო ხელი. კარტოფილები ამოიღო. კიდევ ჩახო, კიდევ ამოიღო და გორას მიაპყრო თვალები. კარგია რომ დამშვიდდი. ხო, ძირითადი სათქმელიდან რომ გადაუხვიეთ. რას ვამბობდით? დიახ, მომაგონდა. კაც ბანაკიდან როგორმე გათავისუფლება რომ მოეხერხებინა კიდეც, შინ ყოფილ ადამიანად უნდა დაბრუნებულიყო. ასე გახდათ საქმე დალაგებული. უცებ გორამ თავბრუსხვევა იგრძნო. მერე ისიც რომ გონს კარგავდა და რის ვაიბაგლახით დაუბრუნდა თავის აძირე ტომარას. რამდენ ხანს იყო ასე გორამ, ვეღარასოდეს გაიგო. გონს რომ მოეგო, ოფლში ცურავდა. პირში ჟოლოს გემო ჰქონდა და ჰაერში მყრალი ოხშივარი ტრიალებდა. რა ქვია სახელი? სახელი რა ქვია? გონს მოსვლისას უთრა მოხუცს. აი მე გორამ ქვია, გორა. ჩენა? ქართულად უთრა გორამ და იგივე რუსულად გაუმეორა. მოხუცი წვალობდა, იოგებს ძალას ატანდა, დაუნაწევრებელ ბგერებს გამოსცემდა. ასაკმა გამოაჩერჩე და სკლეროზმა დარია ხელი, თითებიც უკან კალებს, პარკინსონის დაავადება ჩაილაპარაკა გორამ. მკერდი გადაუღეღა, მკლავები გაუშიშლა. მოხუცს წინააღმდეგობა არ გაუწევია. სვირინგი არსად აღმოაჩინა, გორამ გაიფიქრა, სისხლის სამართლის დამნაშავეთაგანი არ უნდა იყოსო. რომელ ენაზე გელაპარაკო? ციხიდან ხარ გამოქცეული? ციხე, ტურმა. ციხეში იჯექი? გორამ თითებით გისოსი აჩვენა. მოხუცმა ერთხანს თვალებში უყურა გორას და თავი გაიქნია არაო. ეგრე რა შეკაი კაცო შენა. სული არა მომხადა. ეხლა სახელი მითხარი, სახელი. ქართულად მიმართა გორამ. არც ეხლა მოყვა. კითხვას რეაგირება. მოხუცმა ნაღვერდალი გაქექა, ორი კარგად ჩანახშირებული ფესვი გამოარიდა. ცეცხლს დანა გაუყარა, ჭაობთან მივიდა. ყინული ჩაამტრია. იმ ფესვების რეცხვასა და ფხეკას მისდგა. მოიტანა მოზილა. თეთრ ვარდისფერი ფაფა გაკეთდა. გორას მიაწოდა. შეჭამეო. გორამ ისეთი საზიზღრობა იყო, პირველსავე ლუკმას კინაღამ ყველაფერი გადმოაყოლა. თუ კი რა მუცელში ჰქონდა.
როგორც იყო გადაყლაპა და მეორე ლუკმაზე გემო ემცნაურა, დაფიქრდა და გაახსენდა, რომ სიზმარში ნეტარი კვლავ ეწვია და სწორედ ეს ფაფა აჭამა. გაიფიქრა, წამალი ყოფილა, ამან მომარჩინაო და ბოლომდე დაიყვანა. მოხუცმა მეორე კათხით ტკბილი წყალი მისცა. ადგა რამდენიმე ნაბიჯი გაიარა. გორას გამოხედა თითქოს წასვლის ნებართვას ელოდა. გორამ ხელი აუქნია წადიო. მოხუცი წავიდა, სანამ თვალს მიეფარებოდა, ერთხელ კიდევ შეჩერდა და გამოიხედა. რისთვის წავიდა? ეხლა ჩვენი ვთქვათ. მაინც რა იყო, როგორი დღე დამადგა, მოიცა, მაგან აქ მთელი სიცოცხლე გაატარა, კარტოფილი საიდან მოაცუნცულა, სათესლეთ. მაგ უბედურისგან რამე რომ გაიგო, ენა თავიდან უნდა ასწავლო. ვასწავლი დიდი ამბავი. ეხლა საგზლის მომარაგება, სამზადი სიმჭირდება. აგას კი არა ყრუმუნჯი მომიყვანე, სანამ დღეში პარაკლიტონს თავიდან ბოლომდე ჩავაბულბულებინებ, ეგეთი კაცი ვარ მე. აგერა მოგზანდება. რაღაც მოაქვს ღმერთმანი. მოხვალ? ეგ რა გიჭირავს? რა მხიარულად ვარ, ხედავ? კარგა ხანი ასეთ გუნებაზე არ ყოფილვარ, ლამის გადავირიო, გიშველოს ღმერთმა. მოხუც კარგად გამოყვანილი ტყავის პარკი ეჭირა. გორას გაუწოდა და ცეცხლს მიუჯდა. გორამ ხელი ჩახყო. გაყინული ხორცის დიდი ნაჭერი ამოიღო. დათვის ხორცია ჩაილაპარაკა და მოხუც მიმართა. შენ ბიძაჩემო, შერატონის ტიპის სასტუმროში ცხოვრობ, ნახდია, მაცივარი გქონია. ეს ხორცი ჯერ მოხარშულია და მერე გაყინული. ბარაქალა შენ, ტელევიზორიცა გაქვს? გექნება, ფერადი, მრავალსისტემიანი, 10 არხიანი, ვიდეოც გიდგას? კარგი მწვადი რად გვინდა, ხაშლამა არაჟობს, პირი გააღე, გორამ კბილები დაკრეჭა. მოხუცმა ვერაფერი გაიგო, მაშინ გორამ თავად გადაუწია ტუჩები. შიშველი თითქმის სულია დალეული ღრძილები დაინახა. სწორია, რაღა დროის შენი კბილებია, მეც თითქმის უკბილო ვარ, ამიტომ გენაცვალე, ასე ვქნათ. გორამ დანა ამოიღო, ხორცის დაჭრა დააპირა. მოხუცმა არ დააცა და თავადაც ამოიღო დანა და საქმეს შეუდგა. ეგ დანა საიდან, ბიძაჩემო? ცივილიზებულ სამყაროსთან მჭიდრო სააღებ მიცემო კავშირი გქონია? მშვენიერი ბებუთია? მონადირის ქოხიდან გექნება მოპარული. დათვი რანაირად მოინადირე? მახეები გიდგას? ეხლა კიდევ რა გელაპარაკო? დავიღალე, გესმის? ჭამოთ და სხვა სათქმელი მერე იყოს. მოხუცის სტაროვერობის ვერსიას ის სიმტკიცე აღმოაჩნდა, რომ ბუნაგი რა სათქმელია, მშვენიერი სახლკარი ჰქონდა. უკეთ ვთქვათ წარსულში მშვენიერი, ახლა ნახევრად ჩაქცეული და გავერანებული. სახლს სხვადასხვა სამეურნეო ნაგებობებიც კი შემორჩენოდა. ირგვლივ სავარგულები ერტყა. აქ უთუოდ დიდი ოჯახის საკმაო მოსავალი მოდიოდა. სასაფლაოც კი საკმაოდ დიდი, არაერთი თაობის განსასვენებელი და სავანე. მოხუცმა თავისი მამულის სიახლოვეს თბილი ტალახი აჩვენა. ანიშნა, ამაში დათვები და ირმები წვებიან, შენც ჩაწეკი, ფეხებში შვება მოგეცემაო. გორამათი აბაზანა მიიღო და მოეჩვენა, რომ ტალახმა მართლაც არგო. დადგა განშორების დღე. მოხუცმა ერთი დიდი ზურგჩანთა პირთამდე საგზლით გაუსო. ჟოლოს ჩირი და ის მყრალი წამალიც ბლომად ჩაუდო. გორამ რომ კინაღა უკანვე გადმოანთხია. თავადაც მოზრდილი ჩანთა წამოიკიდა და წაუწვა. არსებობს ერთი კანონზომიერება, გარემოებათა საწინააღმდეგო მონაცვლეობა. ასე დაარქვა გორამ თავის დროზე ამ მოვლენას. ფილოსოფოსობა და უცხოური ტერმინების ხშირი გამოყენება მას არ უყვარდა. და ამის მოყვარულზე ამბობდა ხოლმე ფონს ზაგრანიშნის სიტყვებით გადისო. კანონზომიერება კი ის იყო, რომ წვიმიანსა თუ ღრუბლიან ამინდს როგორც წესი მზიანი მოსდევს და პირიქით, ალკოჰოლითა თუ რითიმე სხვა გამოწვეული ეიფორიას დეპრესია, ხანგრძლივ იღბლიანობას, უიღბლობა და ხელის მოცარვა. კოლა დავარდა და სულის ხაფას მოყვა. მეტი გზა და საშველი არ იყო თავად გორამ ვერ გაიმეტა. მოხუცმა დაჰკლა საცოდავი ირემი, გაატყავა, აქნა, ტომარაში ჩააწყო ხორცის ნაჭრები და ციგაზე მოათავსა. გორა თხილამურებისა და ციგის იმედადღა დარჩა. 3 დღე იარეს, კაი 30 კილომეტრი დაფარეს. მოხუცი არ იშლიდა, კიდევ უნდა გამოყვეო, მაგრამ საიდანღაც 3 დედაკაცი გამოტყდა და გორას თანამგზავრი ისე შეშინდა, რომ მუხლი მოეკვეთა, გაფითრდა, უღონოდ დაეშვა მიწაზე, კანკალი დააწყებინა. დედაკაცებმა ამის დანახვაზე თავად მორთეს წივილკივილი და მოჰკურცხლეს.
გორამ ძლივს მოაბრუნა მოხუცი. შეღამებამდე იარეს. დილით დანაყრდნენ. გამომშვიდობებისას გორამ უთხრა: შენ რომ არ გეპოვნე, ახლა ცოცხალი აღარ ვიქნებოდი. მადლობას გეუბნები და ვიცი, რომ ეს მხოლოდ ზრდილობაა. სიტყვას გაძლევს შენს ამაგს არ დავკარგავ, სხვებს მიუძღავ. ღმერთი იყო შენი შემწე. მოხუცს ცემლები წამოსწვივდა. თითქოს რაღაცის თქმაც კი დააპირა. გორას ისტერიული სიცილი აუვარდა. ესე იგი გაიგე, ჩემი ნათქვამი, ესე იგი გინდა მითხრა ვინ ახარ. მოხუცი თავისი ბნელი თვალებით მიაჩერდა და თავი ჩაიქნია. არაფერი მითხრა, თუ ხათრი გაქვს. არ გეწყინოს. პატარ-პატარა წარმოდგენებითა და მიგნებებით ცოცხლობ. ეს ჩემი სულიერი საკვების ნაწილია. რაღაცას მივაგენი. შენ რამე რომს თქვა, შეიძლება ჩემი მიგნება გაბათილდეს და არ მინდა, გაწმილებული დავრჩე. გაიგე რას ვამბობ. მოხუცმა მათი ურთიერთობის მანძილზე პირველად გაიღიმა. უკბილო ღრძილები დააშიშვლა, მიტრიალდა და წავიდა. გორამ თვალი მიაყოლა. უყურა სანამ მისი მხსნელი ბორცვზე ავიდა, ხელი დაუქნია და გაუჩინარდა. ვერტმფრენი მდელოს დასტრიალებდა, დასაჯდომს ირჩევდა. ქარი ტარახნოს ქოხის ღია გარსიცე გამეტებით აკანავებდა, რომ მიტელენიჩმა იფიქრა, თითქოს კარი ჭრიალი მესმის. ამ ყურთა ხეთქაში და ამ სიშორეს რატომ უნდა მესმოდესო, ანაზდად გაფაციცდა, ფიქრს გაყვა. აქ რაღაც ამბავია მიტელენიჩი. მონადირე თავის ქოხის კარს ღიად დასტოვებდა, აგერ სამარე და ჯვარი. მამაძაღლმა პარამონოვმა ჯვარი რანაირად შეამჩნია, რაზნელი შესამჩნევია, ღია ადგილზეა, კვლავ თვითონ რომ დაემარხა საფლავს ხომ დამალავდა. მეორე მხრივ შესაძლოა ვინმემ დღეში მიცვალებული ნახა და დამარხა. მაგრამ დამარხავმა რატომ არ უნდა განაცხადოს, რომ მავანი გარდაცვლილი აქა და აქ დაიკრძალაო. გაუგებარია. ნახოთ, რას ნიშნავს ყოველივე ეს. მანქანა დაჯდა და დადუმდა. პილოტმა კიბე ჩაუშვა. გზავრები ჩავიდნენ, სულ 6-ნი იყვნენ. მიტილენიჩის გლები, ერთი უფროსი ლეიტენანტი, სამედიცინო ექსპერტი და 2 პილოტი. მიდამოს მოხილვი დავიწყოთ. იარეთ სამხრეთისკენ 9 საათი 40 წუთი. ცალ-ცალკე იარეთ. თქვენ მარცხენა სექტორი, თქვენ მარჯვენა. მიმართა მიტილენიჩმა უფროს ლეიტენანტსა და გლებს. პილოტებმა და ექსპერტმა პატარა ხანს იტრიალეს, დაასხდნენ და მზეს მიეფიცხნენ. გლებმა კომპას დახედა. უფროს ლეიტენანტს რაღაც უთხრა და ხელქვეითები დაიძრნენ. მიტილენიჩმა დაიცადა, სანამ წასულები თვალს მიეფარებოდნენ, 20-30 ნაბიჯი გაიარა, ქოხის ღრუბზე ჩამოჯდა, სიგარეტი გააბოლა, ნახევრამდე დაიყვანა, გადააგდო. ქოხში შევიდა, ნიჩაბი გამოიტანა და სამარისკენ გასწია. საფლავის ბორცვთან დადგა. კარგახანს ათვალიერა, მერე რამდენჯერმე დაიხარა. ჯვრის ვერტიკალურ ძელზე მიწისპირად, სქლად, მსუყე ლურჯად დახატულ ისარს მოკრა თვალი. რაღაც უნდა იყოს, დაფლური ცხადია. არაჩქარებულა ვერტმფრენს გახედა, დარწმუნა ჩემთვის არავის ცხელაო, მიწის თხრას მისდგა. კარგახანს თხარა და პოლიეთილენის პარტია მოიღო. დახედა და უბეში შეინახა. ქოხთან მივიდა, კარი დაათვალიერა, შენიშნა არც თუ დიდი ხნის წინ კარი გარედან იყო აჭედილი. 3 ახალი ლურსმანი იყურებოდა. შუაში, თავსა და ბოლოში. დალურსმული ადგილები შიგნიდან ბლაგვის საგნით, ალბათ ცულის ყუით იყო დაჟეჟილი. ეს რას უნდა ნიშნავდეს? შიგ ვიღაც იყო დამწყვეული და კარი იქიდან გამოამტვია? აბა სხვანაირად როგორ? მიტილენიჩმა ერთხანს ცის დასავალს უყურა, მერე ლურსმნებს დააკვირდა, ვინმე ხომ არაფერი შეახია ზედაო. ქოხის გარშემო ბოლთა დასცა. იქაურობაც ყურადღები დაათვალიერა, ჯირგზე მოიკალათა. ზურგი კედელს მიანდო. მაპოვნი პარკიდან ქაღალდები ამოიღო, დინჯად. დაკვირვებით წაკითხვა ჰქონდა განზრახული, მაგრამ გორას ნაწერის რამდენიმე მწყარის წაკითხვის შემდეგ ზეზე წამოიჭრა. ქაღალდები ბოლომდე, სხვა პასუხობით, ძნელად გასარკვევის სიტყვების გამოტოვებით ჩაიკითხა და ისევ ჯირგზე დაეშვა. მიტილენიჩი ფიქრობდა, ნაძირალა ბარსუკმა ეს შავი ისარი ვერ ნახა. აქ 2 რამ არის შესაძლებელი. ვერ მოისაზრა აქ თუ დაჰფლავდა კარგარეთელი ნაწერებს. იფიქრა თავის სამართლებლად დამაწერინა და რა თქმა უნდა თან წაიღებსო. თვით კარგარეთელიც ალბათ ასე ეტყოდა,
ამ საბუთებს როცა საქმე მოითხოვს, მაშინ გამოვაჩენო. ეგაც ნუ იქნება საკუთარი ხელით მოკლული კაცის საფლავთან ურთიერთობა ბარსუქს რაში სჭირდებოდა. მაგრამ არც კარგარეთელი საქციელია მთლად გამართლებული. ვნახოთ და ბარსუკი საფლავთანაც მისულიყო და ლურჯი ისრითაც დაინტერესებულიყო. ეგ ცალკე საფიქრალია, მერე იყოს. ეს რანაირად გამოვიდა? არა, ბოლომდე დარწმუნებული არასოდეს ყოფილა, რომ ნაპოვნი გვამი კარგარეთელისაა. 6 სანტიმეტრით მოკლეა, მაგრამ არც რაიმე ცნობა არსებულა, რომ დანაშაულში მესამე კაცია გარეული. ეს წეული ბარსუკი საიდან ხარ გამოძრა? თქვათ და გვამი მაინც კარგარეთლისაა. შეიძლება მისი ზომები ფორმულარში სწორად არ იყოს აღნიშნული. ან ნაპოვნი გვამის გაზომვის დროს იყოს შეცდომა დაშვებული და ბარსუკი დღესაც სადმე დაფრატუნობს. არა, ნაწერების მიხედვით ეგ შეუძლებელია. გვამი ბარსუკისაა და თუ ვისიმე სხვისი ან მესამე პირისა, ეს მდგომარეობას კიდევ უფრო ართულებს. ბარსუკი თავისმა სამმართველო მეძებოს, რა ჩემი საქმეა. დავა ატყდება. პარამონჩიკა მამაძაღლი ხელს დაიბანს. მან შეუძლებელია ჩემი ვინმე იყოსო. ნაწერებს აწაუა, რა მშვენიერი ფინალი მზადდებოდა. კარგარეთლის გვამი, დახურული საქმე. ერთი სიტყვით, როგორც ვოცნებობდი. მაგრამ ქაღალდებს ნუ გამოვაჩინდა საქმე ისე გამოსული არ იქნება. გვამი კარგარეთლისაა, საქმე დაიხურება. შეიძლებოდა, მაგრამ იმ შეტყობინებას რა პასუხი გავცე დედაკაცებმა ორი კაცი რომ ნახეს. აღწერილობით ერთი ის გაველურებული მოხუცია იმ ადგილებში რომ ცხოვრობს სტაროვერი. ეგ კაცი შესასწავლია საერთოდ, სადამცალია და რა ჩემი საქმეა. მეორე კარგარეთელია. ხომ შეიძლება რომ მაგათი ერთად ყოფნაც ფილიპოვისგან მომდინარეობდეს. იმ მამაძაღლმა ტაიგა 5 თითივით იცის. ნახეს და ნახეს რა მოხდა. აუცილებელია კარგარეთელი იყოს. არა, მაგცნობას ვერსად გავექცევი. გვამის იდენტურობას ექსპერტიზა არ დამიდასტურებს და ტაიგაში კი ვიღაც დაყიალობს. ეგაც ნუ იქნება. ჩემთვის ხომ მაინც უნდა ვიცოდე კარგარეთელი ცოცხალია თუ მკვდარი. ამ ნაწერებს თუ არ გამოვაჩენ, ყველა დანაშაული კარგარეთლის კისერზეა. იყოს, გენაღვლება, პარამონჩიკას დავემსგავსო, არა მიტელენიჩი. შენ ეგ არ შეგშვენის. ადვილი გზები ცხებმა იარონ. ადამიანურად რომ თქვათ, ეგ კარგარეთელი. მე თუ ქვეყანაზე რამე გამეგება, მკვლელი არ არის. ხედავ, როგორი შეუპოვარი კაცია. აბანახე რანაირი ერთგულებით ემსახურება თავის მიზანსა და საქმეს. მე მაგაზე ნაკლები ვარ? არა, ჩემი ვალია ჭეშმარიტება დავადგინო. გასაგებია? გასაგებია, მაგრამ ჩვენს ინტერესებშია რომ გვამი კარგარეთლისა იყოს. წინააღმდეგ შემთხვევაში მარტო ხელა სიბერე. კარგი რა, ეს როგორი ახირება მიზის ტვინში. კარგარეთელს დავიჭერ, ცოლი გამექცევა. გამთხევები იყო ამდენი ერთნაირი შედეგი? რა ვიცი აბა. ნეტავის ხებს თუ აქვთ რაიმე მსგავსი ახირებები. მოიცა, რა მაგირია ტვინი მიტილენიჩი. სად არის შენი დალაგებული ანალიზი? ჯერ ის თქვათ. როგორ მოხდა რომ მხოლოდ პირველი მონადირის გვამი იქნა ნაპოვნი? როგორ და ამ ადგილებში მხოლოდ 3 კაცი ნადირობს? სხვებს უფრო სამხრეთით აქვთ ქოხები. არსებული ინფორმაციის თანახმად კარგარეთლის გარდა ტაიგაში არავინ დაძრწის. კარგი, ნაპოვნია ნადირის ნაჯიჯგნი გვამი. პრაქტიკულად ჩონჩხი. ვისი უნდა იყოს? კარგარეთლისა, ბარსუკისა, ვინ რა იცოდა? არავინ და არაფერი. ახლა ტარახნომ დაიგვიანა სად არის? ამაობაში გვამი იპოვნეს. ხმებიც კი დაიხა. ვასილიევი ტარახნოს მოკლულიაო. ცოდვა მუწია. თვითონაც ტაიგაში მოკვდაო. ის ამბავია დასაფიქრებელი თბილისიდან მოსული ცნობა. იციან რომ გორა გაქცეულია. ხაბიბულაევისგან გაიგეს. ხაბიბულინია და არა ხაბიბულაევი. ხაბიბულა ვთქვათ, დამნაშავეთა სამყაროში ასე ქვია. ხაბიბულას თბილისში რა უნდოდა? ეს კაცი კარგარეთლის გაქცევამდე 2 თვით ადრე გათავისუფლდა. მერე მეგობრობდნენ? ასეთი ცნობა არ არის, რა ვიცით, იქნება ძველი ძმაკაცებიც კი არიან და ამას რაღაც მიზნით მალავდნენ. ხაბიბულა კარგარეთელივით მორბენალია. განა გამორიცხულია, რომ წარსულში ერთად ისხდნენ და ოდესღაც ერთად გაქცეულებიც კი არიან. შესამოწმებელია. თბილისში რატომ იყავი მეთქი? ხაბიბულას რომ მკითხოს, სიცილი დაიხრჩობა, მაგრამ მაინც რისთვის იყო? იმის სათქმელად ჩავიდა თქვენი კარგარეთელი ბანაკიდან გამოიქცაო.
მიტელენიჩაკ რაღაც არის, ეს ხაბიბულა ამჟამად საცხოვრობს. კოლაჯან, როგორი ერთგული და შემწე მეგობარი იყავი, მთელი სიცოცხლე ეგრე არ გავატარე. ნელ-ნელა შემომეცალა ყველა. რეაბილიტირების შემდეგ მარტო თბილისში ფეხბურთის მატჩის დამთავრების შემდეგ კინოსტუდიასთან ბარე 200 კაცი ვიყრიდით თავს. ერთად თუ სხვაგან და სხვაგან ნაჯდომი პოლიტიკურები. ამთის და იმთის მოკითხვა, სიყვარული, მოგონებები და ჯგუფ-ჯგუფად დავიშლებოდით ხოლმე. ვინსაით. როგორი შეკრულები ერთგულები ერთმანეთის მიმართ პასუხისმგებლობის ვალდებულების გზნობით ახსავსე ვიყავით. გასაჭირში თუ ხინში განზე გადგომა ან გულგრილობა, ასეთი რამ არავის ახსოვდა. მერე რა მოხდა? ჯერ კიდევ ჩემი თბილისში ყოფნისას დრომ, სიბერემ, ავადმყოფობამ თანდათანობით თითქმის ყველა წაიყვანა. ცოტანიღა დავრჩით. როგორი გადასატანია ამდენი უახლოესი ადამიანის სათითაოდ გამოდირება და სინანული. ყოველმა მათგანმა ჩემი სიცოცხლის არყის ნაწილი გაიყოლა. იყო ჩვენში ერთი მაგარი სულით მდიდარი უტყვარი ქართველი ებრაელი, აბრეკ ბათოშვილი. ქართველი ებრაელობის დიდი ნაწილი ისრაელში წავიდა, აბრეკი არ მიდიოდა. ჩემი მამა-პაპის საფლავები აქ არის. ეს ერთიო. მეორე ის, რომ ჩემი ხელობა ომია, სამშობლოს აღაში გამოვადგები ეს მოხუცებული კაცი. პენსიონერად დავაწვი, ისედაც მუდმივ ომში გაბმულ ქვეყანასო. ბოლოს მაინც წასულა. აქ მე აღარავინ ამყავსო. თბილისში ბოლო ჩამოსვლისას გავიგე, კოლაჯან, სიმართლეს ვიტყვი. ჩემი რუსეთში გადმოხვეწის ერთ-ერთი იქნება მთავარი მიზეზიც ის იყო, რომ დაკრძალვა გამოტირებებსა და მარტო კაცობას გამოვეკეცი. ეხლა შენც დამტოვე დალოცვილო კოლავ. რამდენ ჭირსა და ვარამს ამარიდე და შენი ხორცი როგორ ავჭამო, ქვეყანაზე ნამუსი აღარ არის. მაგრამ სიტყვას გაძლევ კაცურ სიტყვას სული ამოხდომაზე რომ იქნება, მაშინღა გამოგიყენებ. უფრო ადრე ვფიცავ მაღალ ღმერთსა და ატოცის წმინდა გიორგის არა, კოლაჯან. გინდა გიამბო შენისთანა კაი კაცებმა სიკვდილს ამდენჯერ გადამარჩინეს. კარგი მორჩი, არც მესმის შენი ტირა და იუმორია თუ დატირება. მაშინ აი ამბავს გიამბობ, ხო, ისაც თქვი ივერიაში რომ მოხდა ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ იყო. სტუმრები მყავდა, გერმანელები. ორი ქალი, ერთი ხნიერი, მეორე ახალგაზრდა და მშვენიერი. სასტუმრო ივერიაში იდგნენ. დღისით ვატარეთ ქალაქგარეთ და ქალაქში ღირს შესანიშნაობები დავათვალიერებინეთ. მოვიყვანეთ ივერიის რესტორანში, ვახშმად მყავდა. შორი ახლოს კარგა, მაგრამ თვრალი 5 ახალგაზრდა კაცი ქეიფობდა. საცეკვაოდ დაუკრეს, ერთ-ერთი ადგა, ჩემი ლამაზმანი სტუმარი საცეკვაოდ მიიწვია. იცეკვეს მოიყვანა. კიდევ რომ დაუკრეს, ახლა მეორე მოვიდა. ამასაც წაყვა. მესამეხს აღარ გაყვა. ჩავერიე, ალბათ დაიყალა მოეშვით მეთქი. უცმაწურად შემაგინა. შეზარხოშებული ვიყავი ყბაში, დღლიზე. თვალმა წონასწორობა დაკარგა. ვარდნისას მეზობელი მაგიდის სუფრის ქობას წვდა, ერთიანად გადმოყარა. თუ კი ზედ რამ იყო. ამ სუფრის ხალხი წამოიშალა, ცალკე წაქცეულის თანამესუფრეებმა გამოიწიეს. მაშინდელ დროში იქ მილიცია მორიგეობდა, ადმინისტრატორი მოვარდა, ოფიციანტები და მილიციაც. და აშოშმინეს, როგორც იქნა ეს არეული მონასტერი. იმ მოცეკვავი ბიჭებმა თითო ისეთი იყო, სპილოს წააქცევდა. მუქარებით ამავსეს. ყურადღება აღარ მივაქცია. მოსახვედრი მოხვდათ. წამოიშალნენ, წავიდნენ. ჩვენს მომთვარებული ჰქონდა ვახშამი. მივაცილეს სტუმრები თავის ოთახებამდე, გამოვემშვიდობე. ფრთაზე გამოვედი. ის ნაქეიფარი ბიჭები ჯგუფად იდგნენ და დამინახეს. წამოვიდნენ 5-ვენი. კედელს ავეკარი, კოლაჯან, ზურგი მაინც მქონოდა დაცული. მოიწევენ ლანძღვა მუქარით. მაშინ ჯანი მქონდა, მაგრამ 5 ვირგლა მამაკაცის საჯობნი არა. ეს ამბავია და საიდან იყო, საიდან არა, ვოლგა გაჩერდა. გადმოვიდნენ ამირან მორჩილაძე, ბიკენტი ჯმუხაძე, აბრეკ ბათოშვილი, საშა პაპავა, ტარიელ ქუთათელაძე. აბრეკმა თუ ბიკენტიმ დაიძახა, გორავ, რა ხდება? ის დევივით ბიჭები ვერც დავინახე, საით გაქრნენ. ეთყობა კომპანია იცნეს. კი, ალბათ. კოლაჯან, შენმა წასვლას სხვა საფიქრალიც გამიჩინა. ხაბიბულასთან მარტის ნახევარში უნდა ვიყო. გაუძლებ, მოვასწრებ. კარგი, გეყო წუწუნი. ადგილმდებარეობა გავიგნოთ. სავალი რამდენი დაგჭა, დავაზუსტოთ. საქმეს რომ ურჩა გონებაში ისევ
ტყიური გაეხლარდა. დევრის გამძაფრებული შიში აქვს, სანაძლეოს დავდება. 90-ს გადაცილებულია. ჩვენ ახლა ის დავადგინოთ, კაცი ვინ არის? რამდენიმე ვარიანტი განვიხილოთ. შეკაიკაცო თავადაპირებდა თქმას, ვინც არის, მოგესმინა. მერე მერითი გავერთო. თქვათ ყოფილი ინტელიგენტია. მაგაში ეჭვი გეპარება, ხომ საგანგებო დავაკვირდით. საქციელი მანერები. კაი ბატონო. ინტელიგენტ თაგანია ვთქვათ, მენშევიკი. იმ დროს ახალგაზრდა მარქსისტი და 24 წლის აჯანყების მონაწილე. გადმოასახლეს, ანუ დასახვრეტად მოიყვანეს. დახვრეტას გაექცა, ტაიგაში ჩარჩა. დასაშვებია. მაშინ მოდი მოვიხილოთ ის დრო და ქართველი საზოგადოების სულიერი მდგომარეობა. ის ფაქტორები, რომლებმაც მისი დაპატიმრება და ციმბირში გადმოსახლება განაპირობა. ათეულ ათასებისა, კაცო. კი, საერთო სურათია საჭირო. ჩვენს ხომ იმ ვითარებაში ვიზრდებოდით. მართლაც ამბობდა ერეკლე კარგარეთელი, რევოლუცია დრომოჭმულის აგონია, დასანგრევის ნგრევააო. მის ბელადად მხოლოდ ისეთი კაცი მოდის, ვისაც ახლის შენები ჟინი ბუნებით არ გააჩნია. ანამ ასპარეზე ხელი აქვს მოცარული, მაგრამ კარგად აქვს შესწავლილი მასების პოლიტიზების, მათი დამუხტვისა და ამოძრავების ხერხები. ახლის შექმნა ტალანტია. დრომოჭმულის ნგრევა სტიქია. ვითარების გამოყენების ცხოველური ინსტინქტი. ხელმოცარულებს თვით დამკვიდრების წყურვილი რევოლუციური ასპარეზისკენ მიერეკება, რადგან მათი ადამიანური თვისებები და შესაძლებლობები ნგრევის უნარით ამოიწურება. მათ ძალუცთ მოახდინონ რევოლუცია, ანუ დაანგრიონ დრომოჭმული, მაგრამ არ შესწევთ უნარი, ააგონ სისტემა, ააშენონ სახელმწიფო, რადგან ახლის შექმნა შემოქმედებაა და მათ კი ეს მადლი არ გააჩნიათ. კაცობრიობის ისტორიაში ძნელად მოიძებნება მაგალითი. რევოლუციის ბელადს ძველის დანგრევის შემდეგ ახალი სისტემა თავადვე აეგოს. ეს სხვათა ხვედრია, მათ შემდეგ მოსული კაცებისა. ბელადებისთვის ისტორიას კრომველის, მარატის, დანტონის, რობესპიერის, ლენინისა და მათ გვართათვის სხვა ხვედრი აქვს შემუშავებული. დასახელებულთაგან ვერც ერთმა ვერ შექმნა ახალი სისტემა, ვერ დააარსა სახელმწიფო. სხვები მოვიდნენ. კარგი თუ ავი, სხვა საქმეა, მაგრამ ახალი სისტემები, სახელმწიფოები ამ სხვებმა დააარსეს. განთავისუფლებული საქართველოს მენშევიკურმა მთავრობამ სახელმწიფოს მშენებლობაში რევოლუციურ მეთოდოლოგიას დაპირებებს სიცრუეს ტრაბახს იდეების პროპაგანდას მიმართა და შედეგმაც არ დააყოვნა. ქართველმა ბოლშევიკებმა რუსის ჯარები მოიყვანეს. საკუთარი სამშობლო უწინდელ მყრობელს ზარზეემი დაუბრუნეს და თავიანთა ხალხის ღალატი გმირობად მიითვალეს. ახლა ბოლშევიკებმა დაიწყეს საკუთარი ყაიდი სოციალიზმის მშენებლობა რევოლუციის საკუთარი, ერთადერთი და განუმეორებელი მეთოდებით. ეგენი ერთმანეთს განუწყვეტლივ სჭამდნენ საქართველოს დაპყრობისთანავე სტალინის დროსაც და მერეც. არც ეხლა არიან უმადოდ, მაგრამ ფიზიკურად მოსპობაზე თითქოს ხელი აიღეს. არა, 20-იანი წლები მაინც განსაკუთრებული დაუნდობლობითა და სისხლის ყურვილით არის აღნიშნული. საკვირველია ჯერ იყო საქართველოში მყოფმა და რუსებთან თავშეფარებულმა ბოლშევიკებმა ურთიერთშეთანხმებით მოიყვანეს რუსი ჯარები, დაიპყრეს საქართველო და მერე ერთმანეთს დაერივნენ. საბრძანებელი ვერ გაინაწილეს, რაღაც სახელები გამოუგონეს ერთმანეთს, უკლონისტებიო, ტროცკისტებიო. თქვათ ეგ მოხუცი ქართველი ან რამენაერი უკლონისტი იქნებოდა. რატომღაც ერთის სული გაქვს ქართველი იყოს. იყოს რა გენაღულება. საინტერესოა ყველა რევოლუციისთვის ნორმალურ მოვლენად ითვლება, რომ რევოლუციონერები გამარჯვების შემდეგ ერთმანეთზე იწყებენ ნადირობას. ამ მოვლენის მეცნიერული ანალიზი ან არ არსებობს, ან მე არსაც შემხვედრია. რა კანონზომიერებები მოქმედებენ, რა მიზეზები აპირობებენ ამ ხოცვა-ჟლეტებს. როგორ გგონია, ერთმანეთი მეტი ამოჟლიტეს თუ რევოლუციის მტრებად მიჩნეულები. ცხადია, თავისიანებს უფრო ინდობდნენ ხოლმე, აგერ საქართველოს როგორი ღვთისრისხვა დაატეხეს. ეგ ტრაგედიები გაცილებით ადრე დაიწყო. პირველი მსოფლიო ომიდან მოყოლებული სულ სიკვდილები და გლოვა არ იყო? რევოლუციამდელი 2 წელიწადი პოლიტიკური პრობლემის, არალეგალური მუშაობის, დროდადრო პარტიებსა და სხვადასხვა დაჯგუფებებს შორის მწვავე წინააღმდეგობების, სოციალური შუღლისა და ძირითადად ძალმომრეობის პერიოდი იყო.
ახალგაზრდობა სრულიად მშვიდობიან პირობებშიც კი აგრესიულია, თავის დამკვიდრებისთვის რასას ჩადის და ფშფოთვარე ვიტარებაში, როდესაც ყოველი ეს არის ეხლა წამოჩიტული ბარტყი ღრმად არის დარწმუნებული, რომ კაცობრიობის ხსნის პანაციას ჯიბი დაატარებს. რა გასაკვირია ძალადობა მიკისროს თაოსნობა. სწორედ ასე დროს დაიზარდნენ და დავაშკაცდნენ ვახტანგ ამილახვარი და სიმონი კაცხვედაძე, როგორც იტყვიან გადაბმული ძმაკაცები. ბავშვობა მუშტიკრივში გაატარეს, ჭაბუკობა საყვედურებში. შენ თავადი ამილახვარი რატომ ხარო, შენ რომ გლეხი ხვედაძე ხარ, ამასთან რა გინდაო? 2 თუ 3 წელიწადი გავიდა, სანამ ძმაკაცებმა ხელშეუხებლობას მიაღწიეს და ეს იმის წყალობით განხორციელდა, რომ მომხდური და შარისთავი გაულახავი არავინ დარჩენიათ. ტანზორბა და გულადი ბიჭები იყვნენ. თავად ცუდ უბრალოდ არავის რას მეერჩოდნენ, მაგრამ არც ვინმეს რაიმე შეარჩენდნენ. თავის დამკვიდრების საქმეში ერთი საყურადღებო რამ არის საერთოდ. ვინმე საშუალო მონაცემების, მაგრამ პირველობის წყურვილი ახალგაზრდა სახელიან თანატოლთან ჩხუბს ეძებს. თუ მოერია, ხომ სხვათა შიშსა და მოგზალებას მოიპოვებს, თუ არა, თავისი მაინც განაღდებული აქვს. უხორცო კაცის სახელს იხმებს. იტყვიან ცარიელა გულიაო, ნახე ვის შეჰბედაო. ძლავრებსა და შეუპოვრებს სხვა მიზეზთა გარდა ამ თავისებურების გამოც არა აქვთ მოსვენება. ხანდახან მაშინაც კი უხდებათ ვიღაცის შუაზე მოყვანა, როცა სულაც არ არიან ამის გუნებაზე. პაპა გორა, როცა კი ვახტანგ ამილახვარზე და სიმონი კაცხვედაძეზე ჩამოვარდებოდა ლაპარაკი, ასეთ ამბავს ყვებოდა ხოლმე. 1921 წლის ახალი წლის დღესასწაულზე ვახტანგი და კიდევ რამდენიმე იუნკერი სასწავლებლიდან გამოუშვიათ. შინ ისხდნენ, კეიფობდნენ. ამილახრები ბელეტაში იდგნენ. იაგორ კარგარეთელს ჩამოუვლია. სწორედ ამ დროს ვახტანგს ფანჯრიდან გადმოუხედავს. ახირებია, ძიაგორა, ამოდი, თორე მეწყინებაო. შესულა, კეიფს ახოლია. ცოტა ხნის მერე საიდანღაც კარგა მოზრდილი სასულე ორკესტრი მოსულა. მაინც და მაინც ამილახრების ფანჯრის ძირას აუტეხიათ ყროყინი. მოკეიფეებმა ვეღარც რამეს თქვეს, ვეღარც ერთმანეთის ნათქვამი გაიგონეს. ვახტანგ ამილახვარი ფანჯარაში გადამდგარა. ორკესტრისთვის უთხოვია. წადით სადმე სხვაგან დაუკარით. დამკვრელები კეიფიანად იყვნენ. უფრო მყივარი ნაწარმოების შესრულებაზე გადასულან. ვახტანგს გული მოსვლია. წადით, თორემ ჩამოვალო. ჩამოხვალ და ფეხები არ მოგჭამოო, კაპელმეისტერს უთქვამს. ვახტანგი ჩავიდა. თანამესუფრეებმა სეირის აყურებლად ფანჯრებთან მოიყარეს თავი. ვახტანგმა კიდევ ერთხელ და უაღრესად ზრდილობიანად სთხოვა წადითო და პასუხად უკმეხი სიტყვები გაიგონა. საკითხი 2 წუთში მოგვარდა. ნაცემებიცა და მცემელიც პოლიციამ მიაბრძანა. კეიფი გაგრძელდა. იაგორ კარგარეთელმა ცოტა ხნის მერე ვახტანგ ამილახვის დასახსნელად პოლიციას მიაშურა. ფერშლებს დაშავებულთა მოვლა პატრონობა უკვე დამთავრებული ჰქონდათ. კუთხეში დაჭყლეტილ და ჩეჩქვილი საკრავები ეყარა. ვახტანგ ამილახვარი მორიგე პოლიციელს ესაუბრებოდა. მალე უფროსიც მობრძანდა. იოდის სუნი ეცა. ის დოლბანდებში გამოხეული კისერზე მკლავებ ჩამოკიდებული საზოგადოება ნახა. მიუხედავად უკიდურესი განცვიფრებისა, ზრდილობიანი კაცი იყო, მოიცალა. იაგორ კარგარეთელს ახალი წელი მიულოცა და იქაურობის თვალიერებას, უკეთ ვთქვათ, ვითარების შესწავლას მერეღა შეუდგა. დაზარალებულები 22 იყვნენ, ბოროტმოქმედი 1 და საღსალამათი. უფროსი საშინლად განრისხდა. კაცთა მოდგმა ასე როგორ დაკნინდა, რა დაგემართა და მერთმა კაცმა 22-ს ეს საზარელი ეგზეკუცია რანაირად ჩაკიტარათო და პირადად საკუთარი საშუალებებით სათითაოდ გადაყარა ქუჩაში ჯერ საკრავები და მერე თვით ორკესტრანტებიც. იაგორი და ვახტანგი სუფრას დაუბრუნდნენ. მაშინ ვინ იცოდა, რომ 1 თვისა და 25 დღის შემდეგ ამ მატჩში იაგორ კარგარეთლის გარდა ცოცხალი აღარავინ იქნებოდა. 7 მკოჯრის მაღლობებზე დასტოვა მშვილდის ლარივით მოზიდული თავისი სიცოცხლე. 2 მხრიდან ბევრი დაიხოცა. 2 ძმათა საფლავი გაითხარა. ერთში ისინი ჩააწვინეს, ვის დედებსაც სოციალური სამართლიანობის დამყარებისთვის 900-იქით გაგზავნილი და უცხო მიწაში დაფლული შვილები უნდა ეტირათ და მეორეში ის მამულიშვილი ჭაბუკები, ვინც მომხდურის მიერ ჩამოტანილ სამართლიანობაზე განსხვავებული აზრისა იყო და არ დავიწყების უკვდავების ამაო სასოებით მიებარა მშობელ მიწას.
ალბათ ასე დასტიროდა საქართველო ძველი ომების ღრიანცელსა და სისხლში ჩაკარგულ შვილებს. ეს მე რამდენად განმეორდა ისტორია. გამარცხებული ქვეყნისა თუ ხალხის მებრძოლებს გამარჯვებული მხარე თითქმის ყოველთვის იქვე სიკვდილის ადგილზე ხფლავს. რუსის ჯარების ქართველმა მეგზურებმა დაცემულთა ჭირისუფლებს ნებადართეს მოკლულები წაესვენებინათ და თავიანთი სურვილისამებრ დაეკრძალათ. ამ ნებართვით თითქმის არავის უსარგებლია. 200 ცხედარი თბილისში ჩამოასვენეს. გოლოვინის პროსპექტზე რუსების სამხედრო ტაძრის ეზოში დაკრძალეს. სახელდობრ ასეთი იყო ხელისუფალთა განკარგულება და როგორც შემდგომ გამოირკვა, ამაშიც ვერაგი განზრახვა იდო. თბილისელებს ჯერ ახდილად და აკრძალვის შემდეგ მალულად იუნკრების საფლავებზე ყვავილები მიჰქონდათ და ისეთი შემთხვევებიც იყო გლოვა სტიქიურ სამგლოვიარო მიტინგად გადაქცეულა. ეს ბოლშევიკების მიზნებს ეწინააღმდეგებოდა, ამიტომ როცა რწმენას ათეისტური პროპაგანდა დაუპირისპირეს და ტაძრების ნგრევას მიჰყვეს ხელი, რუსული სამხედრო ტაძარიც ზედ მიაყოლეს და იუნკრების საფლავების პირისაგან მიწისა აღგავეს. ძნელი სათქმელია ახალი ხელისუფლებისთვის, რას უფრო მეტი მნიშვნელობა ჰქონდა. რელიგიის წინააღმდეგ ჩატარებულ ღონისძიებას თუ ნაციონალიზმად მიჩნეული გლოვის აღკვეთას, რაც ერთდროულად წართმეული დამოუკიდებლობის გამო გლოვაც იყო. მე თუ მკითხავს ვინმე, მეორე მეც იწონიდა. დანგრეული სობოროს საზირკველი რამდენიმე წელიწადს ხელუხლებელი იდგა. მის სარდაფებში პაცნება წოდებული ომებსა და რევოლუციებში დაობლებული ბავშვები ბუდობდნენ. ეზო დიდი იყო. ვიღაც მოზრდილები ახლომახლო განლაგებული სკოლების ბავშვებს ველოსიპედით სიარულს გვასწავლიდნენ. წეორი შაური ღირდა. ველოსიპედის ტარება ბევრმა სწორედ იქ ვისწავლეთ და პირადად მე კოჭობანაშიც იქ მივაღწიე უმაღლეს დახელოვნებას. შემდგომში სობოროს ადგილას საბჭოთა საქართველოს მთავრობის სასახლე აშენდა და იუნკრების საფლავებს გულზე გრანიტის კიბეები დააწყო. სისასტიკის დაუნდობლობის პირველი მაგალითებიც მასში ვნახე. ზოგი იძულებითი და მართებული იყო, ზოგი დაუფიქრებელი, წამოფეთქვის შედეგი. კიკეჩიავი ქართული ნაგაზი ყავდა. ოგრესა ერქვა. არ ვიცი თავიდანვე ასე იყო განზრახული თუ მე გადავაბრუნე და უკუღმა წავიკითხე, მაგრამ ამიერკავკასიისა და საქართველოს კომუნისტების თავკაცის ორჯონიკიძის სახელი სერგო კი გამოდიოდა. ავი იყო ოგრეზა. მამას დღისი დაბმული ჰყავდა, ძილის წინ შუაღამისას აუშვებდა ხოლმე. პაპამ ერთი მოულოდნელი ჩვეულება შეამჩნია. იმის მაგივრად, რომ სახლკარს სდგომოდა, აშვებისთანავე საითხაც წასვლა და მხოლოდ რიჟრაზე დაბრუნება დასჭემდა. მამამ კი ისიც შენიშნა, რომ ძაღლს მადა წაუხდა და ბურტყომაც ცვენა უწყო. ერთ ღამეს მამა კვალ და კვალ მიხვა. ძაღლმა იარა კოჯრის მაღლობებზე დამარხული რუსი ჯარისკაცების ძმათა საფლავს მიადგა. სთხრიდა და ლეშსა სჭამდა. ოგრესა დაბრუნდა. პაპამ თოფი დაახალა და მოჰკლა. ტირილი დავიწყე. ძლივს დამამშვიდეს, ხანი გავიდა. პაპამ თავისი საქციელი ასე განმარტა. ეგ ბიჭები ჩვენთან ზოგი იდეა მოიყვანა და უმრავლესობა კი იძულება. დედები მათ ერთნაირად გლოვობენ. ეგაც ნუ იქნება ბრძოლის ველზე დაცემულ მეომარს, შენია თუ სხვისი, თანაბარი პატივისცემა, ნათელი ხსოვნა და მშვიდი განსვენება ეკუთვნის. საერთაშორისო შეთანხმებით ძმათა სასაფლაო 50 წლის მანძილზე ხელშეუხებლობით სარგებლობს. მისი რამენაირად შემყვნელი კაცი ისჯება. მართალია ოგრესა ძაღლია, კანონების ცოდნას ვერ მოსთხოვ, მაგრამ მძორის მჭამელმა ძაღლმა რომ არ უნდა იცოცხლოს, ეს ხომ თავისთავად ცხადია. მე სახსნა განმარტება მაშინვე ჭეშმარიტებად მივიღე, მაგრამ დღემდე მესმის პირველი გასროლის შემდეგ ოგრესას სამკვდრო შეწკავწკავება და ვხედავ მოცელილივით, რომ დაეცა მეორე ტყვის მერე. იმავ ხანებში ასეთ ამბავსაც შევესწარი. კიკეთში ცუდ ბალახიან წლებში ჩვენ ბაღს მამა გასათიბა თავის ნათლი მამებს აძლევდა. კარგ ბალახიან წლებში სხვა დიდებული გლეხების ანახევრუც თიბავდნენ, ხან რომელი, ხან ვინ. იმ ზაფხულს ათომღაც სხვა სოფლიდან მოსულები მუშაობდნენ. საყურებლად ჩავედი, სამხარი ჰქონდათ,
ჩრდილში ისხდნენ და საუბრობდნენ. ერთ მათგანს პირღია ეძინა, ძალუმად ხრინავდა, მეორედ წამოდგა, ხრინავს გადაალაჯა, ჩაცუცდა და შიგ ღია პირში ის უქნა, რასაც სულხან საბამ პრაწად იხსენიებს. სხვებმა სიცილ ხარხარი ასტეხეს, ძინარეს გამოეღვიძა. ჩანს უცბად ვერ მიხვდა, საქმე როგორ იყო. მოგვიანებით ხა დაუწყო შეურაცხყოფელს ლაწვაგინება და მუქარა. გაწევ გამოწევა და გაშველებაც იყო. ბოლოს და ბოლოს თითქოს დაწყნარდნენ. თიბვა განაგრძეს. მოჩხუბრები ერთმანეთის გვერდიგვერდ სთიბავდნენ. ცოტა ხნის შემდეგ შეურაცხყოფელმა რაღაცნაირად მოახერხა და რაც ზალი დაღონე ჰქონდა, შეურაცხყოფელს ცელი წვივებში უწვდინა. მომეჩვენა, რომ ცელის პირი წვივის კუნთებში ყუამდე ჩავიდა. არაფერი დაკოდილმა იბობოქრა იწია, დამშვიდდა, ჭრილობაზე მიწა მიიყარა და მუშაობა განაგრძო. მზის საქმეში ყოფნისთვის, წვართვის მსვლელობაში, ერთი საოცარი ტერმინით შეივსო ჩემი ცოდნის კიდობანი. მოისპოს როგორც კლასი. ეს გამოთქმა, რომ რევოლუციის პირმშუა ეჭვგარეშეა, მაგრამ სახელდობრ, რომელმა რევოლუციამ გაამდიდრა საერთაშორისო ლექსიკონი ამ საბედისწერო სიტყვით, დაზუსტება ბევრჯერ განვიზრახე და წყაროებზე ხელი ვერც ერთხელ მიმიწვდა. ისე უნდა მოვკვდე, ეს ვერ დავადგინო. საბედისწერო მეთქი. იმიტომ ამბობ, რომ ოქტომბრის რევოლუციის მესეურები ერთთავად ამით იყვნენ გართული. განუწყვეტლი ვინმეს სპობდნენ როგორც კლასს. ჯერ ბურჟუაზია და არისტოკრატია გაანადგურეს როგორც კლასი, მერე მშრომელ ნიჭიერ გლეხობას კულაკები დაარქვეს და როგორც ექსპლუატატორთა კლასი ესენიც მოსპეს. რაც შეეხება არაკომუნისტურად მოაზროვნეებს, ნამდვილსა და გამოგონილ ოპოზიციას, აპოლიტიკურ პირებს შენიღბულ მტრებად რომ ჩაითვალნენ და მოყოყმანეთ, ან ასეთებად მიჩნეული, ამათი როგორც კლასის განადგურება პერმანენტულად და მეთოდურად მიმდინარეობდა. მოისპოს როგორც კლასი. ბოლშევიზმის მანათობელ ვარსკვლავად იცადა, ყველაზე გავრცელებული გამოთქმა იყო. 1917 წლის 25 ოქტომბრიდან სტალინური დიქტატურის დასასრულამდე. მას მერე თვით ტერმინი აღარ იხმარება, მაგრამ მის არსს ღირებულება დიდხანს არ დაუკარგავს. ბავშვობაში მე მხოლოდ ის მესმოდა, რომ საბჭოთა საქართველოს ხელმძღვანელობა, კერძოდ სერგო ორჯონიკიძე, თავისი დასითურთ სტალინის დავალებით, როგორც ცალ-ცალკე კლასს, სპობდა ყოველ მეწარმეებს, სამღვდელოებას, თავადაზნაურობას, მენშევიკ მუშებს, შეძლებულ გლეხობას და მეფისა თუ საქართველოს ეროვნული არმიების ოფიცრებს. ეს მესმოდა და რამდენადმე დაბნეული ვიყავი, რადგან ერთმანეთსაც რომ სპობდნენ, ვიცოდი და ვერაფრით მიმეგნო. თუ კიდე ვისგან შედგებოდა ჩვენი ქვეყანა და სახელდობრ ვის არ სპობდნენ ეს ბოლშევიკები, როგორც კლასს. სპობდნენ ყველას და ამისთვის მართველები ყველანაირ საბაბს იყენებდნენ. არც ცილისწამებას დაკილობდნენ და ყოველივე ამას კლასობრივ ბრძოლებს უწოდებდნენ. ჩვენ ოჯახში და მთელ საზოგადოებაშიც გავრცელებული იყო აზრი, რომ ემიგრაციაში მყოფ მენშევიკურ მთავრობას საქართველოში აჯანყების მოწყობის იდეა თავად ქართველმა ბოლშევიკებმა შეუცოცეს და გაყუჩდნენ. ის აჯანყება ავანტიურად იმიტომ მოინათლა, რომ მენშევიკებმა ქართველი ხალხი მოატყუეს. თქვენ მხოლოდ აჯანყდით, ანტანტის სახელმწიფოები დესანტს გადმოსვამენ, საქმეს თავად დაასრულებენო. მენშევიკები ხელმძღვანელობდნენ იმ ცნობილ მოსაზრებით, რომ დაღვრილის სისხლი თუნდ ერთი წვეთი იყოს მომავალში უსათუოდ დაიყივლებს. სისხლის მღვრელს პასუხს მოსთხოვს და ერი თავისას გაინაღდებს. აჯანყების დღეებში წითელ რაზმელები კარკარ დადიოდნენ. სიაში შეტანილი ხალხი სახლებიდან გამოჰყავდა და ხრეტდნენ. გეგმით 10,000 კაცი დაუყოვნებლივ უნდა დახვედილიყო. ეს გადაჭარბებით შესრულდა. აჯანყების დღეებში მრავალი ტრაგედია დატრიალდა. მე სხვაზე მეტად იმ ამბავმა ამაფორიაკა, სადღაც სამეგრელოში რომ მოხდა. 200-ზე მეტი დამნაშავე და უდანაშაულო მოუგროვებიათ. ორ-ორი კაცი მსხვილი მავთულით მაჯებით გადაუბამთ. თხილის პირას დაუყენებიათ. ტყვიამფრქვევით დაუცხილავთ. იმ ხალხში ორი ძმა ყოფილა. ისინიც ერთმანეთზე გადაბმულები წინ მდგარან. პირველ თუ მეორე რიგში, უმცროს ტყვიამფრქვევის აკაკანებამდე წასვლია გული. ძირს დაცემულა. გონს რომ მოეგო, ნახა სამარეში საძმოს საფლავში იწვა. გაახსენდა, რომ ძმასთან იყო გადაბმული, ძებნა დაუწყო და მიხვდა, რომ ზემოდან მიწა თხლად ეყარა.
მოძრაობა ძნელად, მაგრამ მაინც შეიძლებოდა. ძმის მკლავი იქვე ჰქონდა, სხეული კი სხვა გვამებს ქვეშ მოყოლილიყო. მისი გამოთავისუფლება ვერანაირად ვერ მოხერხდებოდა. მაინც იწვალა და როცა იმედი გადაუწყდა, საკუთარი სიცოცხლის ხსნაზე ფიქრებს მიღვა. სხვა გზა არ სჩანდა. ძმის მკლავი სახსარი უნდა გადაეღრღნა და მიწის არღვევა ეცადა. დიდხანს იწვალა, გადაღრღნა. ახლა მიწას დაუწყო ბრძოლა, ააღწია და შინისკენ გასწია. მიდიოდა. მაჯაზე მავთულით მიბმული ძმის მკლავი მიჰქონდა. სახლს გარიჟრაჟზე მიადგა, დააკაკუნა. მამის ხმა მოესმა. რომელი ხარო? უთხრა. უთხრა ვინც იყო. მამა მიცოდა ძმები დასახრეთად ერთად წაიყვანეს და კარს იქიდანვე ჰკითხა, უფროსი სად არისო? გაიგო რომ დახვეტილია და უმცროს უთხრა, შენ კაი კაცობით არ ხარ გადარჩენილი. შენს მამობაზე ხელი ამიღია, აღარ დამენახო. და შვილი ემუდარა გამიღე რაღაცას დაგანახებ და ყველაფერს მიხვდებიო. როგორც იქნა დაიყოლია და მამამ კარი გააღო. რამდენი დრამა და ტრაგედია მოყვა ჯერ რევოლუციებს და შემდეგ საქართველოს გასაბჭოებას. ღმერთმა იცის. ერთ მათგანს მოვიგონებ. იმ პერიოდისთვის ტიპურს. დიდი სოციალური გარდატეხების მსვლელობაში ასეთი სიუჟეტები იმდენად ტრივიალურია, რომ მოსმენაც კი არავის უნდა. ამთქნარებენ ხოლმე. ძალიან ეშხიანი 20 წლის საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი ქალიშვილი, ინტელიგენტის ოჯახიდან, სცენის მოყვარე, ან უკვე მსახიობი. 30 გადაცილებული, არისტოკრატული წარმოშობის, წარმოსადეგი გარეგნობის, ხალხში ყველა მაღალი ღირსების მქონე კაცად ცნობილი მწერალი, საზოგადო და პოლიტიკური მოღვაწე, პარლამენტის დეპუტატი, ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი და მისი მთავარი ბეჭდვითი ორგანოს რედაქტორი. ოპოზიციას ჩემი აზრით ამ ამბავში გარკვეული მნიშვნელობა აქვს, რადგან კლასიკური სამკუთხედის მესამე ელემენტია რიგითი თბილისელი მოქალაქის შვილი. სცენის მოყვარე პროფესიით მოქანდაკე, უკვე დასახელებულ ორ პერსონაჟზე მეტად თუ არა არანაკლებ ნიჭიერი და პოპულარული პიროვნება. ტრაგედია იწყება იმით, რომ მწერალს მსახიობი ქალიშვილის გარდარეული სიყვარული შეეყარა და კარგა ხნის დაჟინებული ტრფიალის შემდეგ ქორწინება შესდგა. ქალიშვილს დიდი სიყვარული არ უნდა ჰქონოდა. ეს მომავალში მრავალი ნიშნი დადასტურდა. საქმე ის არის, რომ მწერალი მართლაც საოცრად სათნო და სანდომიანი კაცი იყო. ამას გარდა, მე ეს ფაქტორი გადამწყვეტი მგონია, მენშევიკური მთავრობის სიცოცხლის უნარიანობისა, საღად მოაზროვნე ადამიანების ნაკლებად სჯეროდათ. ინტელიგენციის მოწინავე ნაწილი მათი პროგრამის წინააღმდეგი იყო. ფიქრობ ისტორიულად, ინტელიგენციის სიმპათია ყოველთვის ოპოზიციის მხარეზეა და არაარსებული ხელისუფლებისა. ყოველგვარ წინააღმდეგობას მედგარი ბრძოლისა და მაშასადამე გმირობის შარავანდედი მოსავს და სუფთა პატიოსანი გოგონა ცხადია მწერალს მიანდობდა გულს და არა რომელიმე მოქმედ ფუნქციონერს. იქორწინეს, ცხოვრობდნენ, მოღვაწეობდნენ, საზოგადოების გამახვილებული ყურადღება არ მოჰკლებიათ. პატივისცემითა და სიყვარულით სარგებლობდნენ, სანამ საქართველო გასაბჭოვდებოდა. ერთი სოციალისტები მეორე სოციალისტებმა შეცვალეს. მწერალი იმ სოციალისტებსაც კი ედგა ოპოზიციაში, ვინც დამოუკიდებელი საქართველოს დროშით აპირებდა სამართლიანი საზოგადოების შექმნას და რა დამოკიდებულება უნდა გაემჟღავნებინა იმ სოციალისტების მიმართ, ვინც საქართველოს მომავალს რუსეთის მრავალეროვანი სახელმწიფოს ფარგლებში გულისხმობდა. ორიოდე დღე დასჭირდა იმას, რომ მწერალი ყოველგვარ სამომავლოს პერსპექტივას მოკლებულ დევნილ პირად ქცეულიყო. ხოლო ახალგაზრდა ცნობილი მსახიობი ხალი არსებული ხელისუფლების მოსისხლე მტრის მეუღლეთ და თანამოაზრეთ. ასეთ ვითარებაში ორთავეს თავისი ადგილი უნდა ეძებნა და ასეც მოხდა. მწერალმა აჯანყების მზადების ერთ-ერთი ხელმძღვანელის როლი იკისრა. არალეგალურ მდგომარეობაზე გადავიდა და თავისი ადამიანური, მოქალაქეობრივი და ეროვნული მოვალეობების აღსრულებისთვის გადადო საკუთარი სიცოცხლე.